დილა მშვიდობისა, საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ 23 აპრილს BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. გასულ წელს საქართველოს საგარეო და საშინაო ვალის დაფარვაზე 2 მილიარდ 400 მილიონი ლარი დახარჯა. 2013 წლიდან 2019 წლამდე სახელმწიფო ვალი გაორმაგებულია. საბანკო სექტორისათვის მარტი, თებერვალსა და იანვარზე მომგებიანი იყო თვის წმინდა მოგებამ 75 მილიონ 100,000 ლარი შეადგინა. კონკურენციის სააგენტომ თბილისის გარე სარეკლამო ბაზრის მოკვლევა დაიწყო. ადიგენის მუნიციპალიტეტში კი სოფელ აბასთუმანში სადგური და ღია ავტოსადგომი უნდა აშენდეს. პროექტის სავარაუდო ღირებულება 9 მილიონ 280,000 ლარია. საქართველოში ნავთობპროდუქტების იმპორტი პირველ კვარტალში შემცირებულია. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი ჰიბრიდული ავტომობილების რაოდენობის ზრდას ვარაუდობს. ჰიბრიდული ავტომობილების რაოდენობა ერთ წელში 9,000-ით არის მხოლოდ გაზრდილი. ელექტრონულ სიგარეტსა და გახურებად თამბაქოს ნაწარმის საყოველთაო გავრცელებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე ბლუმბერგის ფონდის თამბაქოს კონტროლის პროგრამების ევრაზიის რეგიონის კოორდინატორებთან ერთად იმსჯელებენ. ვაშლი ჯვარი გელოვანის ესტაკადის მშენებლობის დასრულება კიდევ ერთხელ ამჯერად კიდევ ერთი თვით გადავადდა. მარშალ გელოვანის და პეტრე სარაჯიშვილის ქუჩების გადაკვეთაზე ორდონიანი კვანძის მშენებლობა 2018 წლის ზაფხულში დაიწყო და ის 180 დღის ვადაში უნდა დასრულებულიყო. მერძევეების მოდერნიზების სქემა დილა საპარლამენტო კომიტეტზე განიხილავს. სქემა მცირე მეწარმეების დახმარებას ითვალისწინებს, განსაკუთრებით მთიან რეგიონში სიღარიბის დასაძლევად. წლის განმავლობაში კი საქართველოში სასტუმროების ფასების ინდექსი 1,1%-ით არის გაზრდილი. სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 125 ლარი შეადგინა, 4 ვარსკვლავიანისამ კი 227 ლარი დააფიქსირა. ბათუმში ნარჩენების დახარისხების 5 სტენდია განთავსებული. ნარჩენების დახარისხების სტენდებთან შესაბამის უბნებში შესაძლოა ქაღალდის, შუშის, პლასტმასისა და ალუმინის დახარისხებული ნარჩენების განთავსება. დილა მშვიდობისა, ეს საქმიანი დილა, მე მის წამყვანი ანალაპიაშვილი ვარ და მიხარია რომ მე-6 წელში გადასული ბიზნეს მედია საქართველოს ერთგული მაყურებლები და გულშემატკივრები დილას ჩვენთან ერთად ტევე პირველზე საქმიანად იწყებთ. წარმატებული დღე მინდა გისურვოთ ყველას და მოდი ბიზნესური ამბებით დავიწყოთ. თან საინტერესო სიახლეები გვაქვს. კომპანია Microsoft-ის დამფუძნებლის Bill Gates-ის ქონება 100 მილიარდი დოლარის ნიშნულს მიუახლოვდა. Forbes-ი წერს, რომ Gates-ის ქონების ზრდა კომპანიის აქციების გაძვირებამ გამოიწვია. გამოცემა აღნიშნავს, რომ Microsoft-ის აქციებზე ფასი კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ფინანსური ანგარიშის გამო არის გაზრდილი. Bill Gates რამდენიმე მილიონი თუ მილიარდი, რომელიც აქციების გაძვირების გამო დიდად არ საკლდა, მაინც ვერ ეხმარება იმაში, რომ მისი ქონება ყველაზე მდიდარის ტიტულის მოსაპოვებლად საკმარისი იყოს. Forbes-ის სიაში ლიდერი კვლავ Amazon-ის დამფუძნებელი Jeff Bezos-ია და მისი ქონება არის 153 მილიარდი დოლარი. ხოდა დილიდან თქვენც ასეთივე ქონებას თუ არა Amazon-ის ზრდის ტემპით შემოსავლების გაზრდას გისურვებთ. სხვათა შორის, სულ ცოტა ხნის წინ Amazon-მა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩინეთში ონლაინ მაღაზია დახუროს. ივლისიდან ჩინეთში მცხოვრები მომხმარებელი პროდუქციის შეკვეთას მხოლოდ Amazon-ის გლობალური ვებგვერდიდან შეძლებს. BBC-მ დაწერა, რომ ონლაინ ვაჭრობის ამერიკული გიგანტი ჩინეთში ღრუბლოვან ბიზნესში ოპერირებას გააგრძელებს. გადაწყვეტილება კი მას შემდეგ არის მიღებული, რაც ონლაინ ვაჭრობის ჩინური კომპანიებიდან მძაფრი კონკურენცია იგრძნეს, მათ შორის არის Alibaba და JD.com-ი. მანამდე Amazon-მა ჩინური Yoho.com-ი შეიძინა, რომელიც წიგნებით, მუსიკითა და ვიდეოებით ვაჭრობს. ონლაინ პლატფორმაში Amazon-მა 2004 წელს 75 მილიონი დოლარი გადაიხადა. კომპანიას სახელი 2007 წელს შეეცვალა და მაშინ Amazon CN-ი დაერქვა. ამასობაში საქართველოს რაის მილიარდერები, მილიარდერი ერთი ყავს და მილიონერებითაც დიდად ვერ დავეგვეხნით. მხოლოდ 57-ით გაეზარდა იმ მოქალაქეთა რაოდენობა, ვინც გასულ წელს მილიონზე მეტი შემოსავალი მიიღო და ჯამში მათი რაოდენობა იყო 323. შემცირებულია ერთ-ერთი წამყვანი სფეროს მოგება. ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ წლის პირველ კვარტალში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 199 მილიონი ლარი შეადგინა. ეს 15%-ით ნაკლებია 2018 წლის იმავე პერიოდს, ანუ პირველი კვარტალის მოგებას თუ შევადარებთ. მარტში ბანკების წმინდა მოგებამ 75
1,100,000 ლარი შეადგინა ჯამში და ეს არის დაახლოებით 600,000 ლარით, ანუ 1%-ით ნაკლები, ვიდრე 2018 წლის მარტის მაჩვენებელი იყო. მარტში ბანკების შემოსავალმა 360 მილიონი ლარი დაითვალა, საიდანაც 286 ლარი საპროცენტო შემოსავლები იყო და 74 მილიონი ლარი კი არასაპროცენტო შემოსავლები. ამასობაში ფიჩმა შეაფასა რა რისკები აქვს საქართველოს და რეგიონის ქვეყნების ბანკებს და აღმოჩნდა, რომ ბოლო 12 წლის განმავლობაში დსთ-ს წევრმა და რეგიონის ქვეყნების საბანკო სისტემამ არაერთი ეკონომიკური შოკი გამოიარა. მათგან ყველაზე მნიშვნელოვანი იყო საბანკო სისტემაში არსებული დოლარიზაციის მაღალი მაჩვენებელი, უცხოურ ვალუტაში დაკრედიტების მაღალი ტემპი და სუსტად ჰეჯირებული მცესხებლების რაოდენობა. ფიჩი რეგიონის საბანკო სისტემის მიმოხილვაში ასევე აღნიშნავს, რომ 2014-2015 წლებში, როდესაც რეგიონის ვალუტები მკვეთრად გაუფასურდა უკრაინის, ყაზახეთისა და აზერბაიჯანის საბანკო სისტემაში, საკრედიტო დანაკარგები გაზრდილია. ეს რისკები დღესაც საკმაოდ მაღალია, წერს ფიჩი, გამომდინარე იქიდან, რომ რეგიონის ქვეყნებში უცხოურ ვალუტაში დაკრედიტება კვლავაც მაღალი რჩება. მაგალითად, აზერბაიჯანში დაკრედიტების მოცულობა არის 40%, უკრაინაში 48%, ბელარუსში 49%, უზბეკეთში 55%, საქართველოში 46% და სომხეთში 58%. მეორე პრობლემაც სახელდება სუსტი ზედამხედველობა და ის ფაქტი, რომ ზოგიერთ ქვეყნებში გაკოტრებული თუ გაკოტრების პირას მყოფი ბანკების გადასარჩენად სახელმწიფო რესურსის მიმართვა ხდება. ამის მაგალითად რუსეთი და ყაზახეთი არის მოყვანილი. სააგენტოს მონაცემებით, რუსეთში ამ მიზნით დღემდე დაახლოებით 80 მილიარდი დოლარია დახარჯული. ყაზახეთში BTA-ის უკრაინაში პრივატ ბანკის, ხოლო აზერბაიჯანში კი აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის შემთხვევაში ხელმძღვანელობამ ბანკების ტვირთის გაზიარება უცხოელი კრედიტორების დახმარებით გადაწყვიტა, რამაც მნიშვნელოვანი დანაკარგიც გამოიწვია. გათვლებით, რომელიც ფიჩმა აწარმოა, BTA-ში უცხოელმა კრედიტორებმა 13 მილიარდი დოლარი დაკარგეს. ყაზახეთშიც, აზერბაიჯანშიც და უკრაინაშიც ბანკების რეიტინგებზე გავლენას ძირითადად სახელმწიფოს მხრიდან პროცესებში თანამონაწილეობა ახდენს, უკრაინის შემთხვევაში კი სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ბანკებისადმი დახმარება კვლავ აქტუალურია, წერს ფიჩი ანგარიშია. ჯამში რეგიონის საბანკო სისტემაში ყველაზე რთულ რისკად მაღალი დოლარიზაცია სახელდება. ფიჩის გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი ქართული ბანკებისადმი კი ასეთ პროგნოზს დებს. პროკრედიტ ბანკის შემთხვევაში პროგნოზი არის BB+ სტაბილური, ქართულ შემთხვევაში B სტაბილური, ბაზის ბანკის შემთხვევაში B+ სტაბილური, ხალხ ბანკის შემთხვევაში BB- პოზიტიური, ლიბერტი ბანკის შემთხვევაში B+ სტაბილური, საქართველოს ბანკის შემთხვევაში BB- სტაბილური და TBC-ის შემთხვევაში BB- სტაბილური ასევე. სარეიტინგო კომპანიის შეფასებით ამავე დროს ახლო მომავალში ბანკების რეიტინგის ცვლილება ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა დოლარიზაცია მნიშვნელოვნად იკლო და ეს რეიტინგებზე პოზიტიურადაც აისახება. ბანკების საკრედიტო რეიტინგები მათ ფინანსურ მდგრადობასთან ერთად დაკავშირებულია როგორც ქვეყნის სუვერენულ რეიტინგთან, ასევე მათი მფლობელი კომპანიის რეიტინგებთან. ფიჩის საკრედიტო რეიტინგის საფეხურებს ლათინური ასოების შესაბამისად ყოფს, ძალიან რომ არ დაიბნეთ, სადაც ყველაზე უარყოფითი შეფასება არის D, ხოლო მაქსიმალური კი 3A. რაც შეეხება რეიტინგის პერსპექტივას, ის შეიძლება იყოს ნეგატიური, სტაბილური ან პოზიტიური. სარეიტინგო კომპანიებთან დაკავშირებით აუცილებლად კიდევ არაერთხელ ვისაუბრებთ, საინვესტიციო რეიტინგამდე კი გულწრფელები რომ ვიყოთ, ძალიან ბევრი გვიკლია და მათ შორის არც შემდეგი ინფორმაცია არ უნდა გამოგრჩეს იმისათვის, რომ ვიცოდეთ რა გვჭირდება იმის გასაკეთებლად, როგორ გავიუმჯობესოთ რეიტინგები და ეს ცალსახად მნიშვნელოვანია. 2017 წელთან შედარებით სახელმწიფოს საშინაო ვალი, ანუ ეროვნულ ვალუტაში აღებული ვალდებულებები 11%-ით არის გაზრდილი და მან 4 მილიარდ 400 მილიონ ლარს მიაღწია. საგარეო ვალი, ანუ უცხოურ ვალუტებში დენომინირებული ვალდებულებები კი 8%-იან ზრდას აჩვენებდა და 19 მილიარდ 980 მილიონ ლარზე მეტია, თუ ლარში დავაკონვერტირებთ. 2019 წლის ბიუჯეტის კანონის მიხედვით 2019 წელს, ანუ მიმდინარე წელს, მთავრობა მილიარდ 686 მილიონ 50,000 ლარის მოცულობის საგარეო და 500 მილიონი ლარის მოცულობის შიდა ვალის აღებას გეგმავს. საგარეო ვალის უდიდესი ნაწილი არის მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების, ეს მათ შორის ამაში შედის აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული მაგისტრალის ახალი გვირაბების და გზების აშენება, თუმცა ამ ახალი ვალის აღების შედეგად საქართველოს მთავრობის მთლიანი ვალდებულებების ნაშთი იქნება 19 მილიარდ 980 მილიონ 955,788 ლარი, რაც არის 114.9%-ით მეტი იმაზე, რაც საქართველოს ჰქონდა 2013 წელს. 2019 წლის განმავლობაში ვალის მომსახურებაზე
დაგეგმილია რომ დავხარჯოთ $1,831 მილიონამდე ლარი, საიდანაც $1,133 მილიონი ლარი საგარეოს, $698,809,000 ლარი კი საშინაო ვალის მომსახურებას მოხმარდება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მონაცემებით 2019 წლის მდგომარეობით სახელმწიფო ვალის მთლიან შიდა პროდუქტთან შეფარდება იყო 44.9%. ვალის ნიშნული უკვე აჭარბებს ხელისუფლებაში ოცნების 2014 წელს მიღებულ სტრატეგიულ დოკუმენტში გაწერილ მონაცემს საქართველოს 2020-ში განსაზღვრული იყო რომ 40%-იანი ლიმიტი უნდა ყოფილიყო საგარეო ვალთან დაკავშირებით. წლების მიხედვით კი რო ჩავხედოთ სტატისტიკას, აი ასეთ სურათს მივიღებთ, სახელმწიფო ვალი ასე იცვლებოდა. მოცულობების მიხედვით 2013 წელს ის შეადგენდა $9,300 მილიონ ლარს, ის მთლიანი შიდა პროდუქტის 34.7% იყო, 2014 წელს $10,400 მილიონი ლარი შეადგინა და GDP-ის 35.6% იყო, 2015 წლის განმავლობაში 13,100 მილიონი ლარი ჰქონდა ვალი და მთლიანი შიდა პროდუქტის 41.4% შეადგინა მაშინ, 2016 წლის განმავლობაში კი 15,100 მილიონი ლარი იყო ვალის მოცულობა და GDP-ის 44.4%. 2017 წლის მონაცემის თანახმად ასევე 44.6% შეადგინა ვალმა და 16,900 მილიონი. 2018 წელს კი 18,9 მილიარდი ლარი დაფიქსირდა და ის GDP-ის 44.9% შეადგენს. 2019 წლის განმავლობაში საგარეო ვალის მოცულობა 19,980 მილიონი ლარია და 44.9%-ია მთლიანი შიდა პროდუქტისა. საქართველოში მოქმედებს ორგანული კანონი ეკონომიკური თავისუფლების შესახებ, რომლის მიხედვითაც მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით ვალმა 60%-ს არ უნდა გადააჭარბოს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მთავრობას მომდევნო წლების განმავლობაში თავისუფლად შეუძლია დამატებითი ვალების აღება. 19,945,788 ლარის გარდა საქართველოს სახელმწიფოს სხვა ვალებიც აქვს. ეს პირველ რიგში არის სახელმწიფოს კუთვნილი საწარმოების, გაზის და ნავთობის კორპორაცია, რკინიგზა და ასე შემდეგ, ამას აღარ ჩამოთვლი ვალები, რომლებიც უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტის მოსამსახურებელი არ არის, თუმცა მათ მომსახურებას ქვეყნის საბიუჯეტო პროცესებზე შეიძლება გარკვეული გავლენა მაინც ჰქონდეს. ანუ ამასაც აუცილებლად ყურადღება უნდა მივაქციოთ. სახელმწიფო საწარმოების ვალდებულებები კი 2019 წლის მდგომარეობით 4,9 ლარს შეადგენდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მთავრობის ჯამური ვალი გამოდის, რომ არის 24,9 მილიარდი ლარი. ასეთი ამბები გვაქვს, კიდევ არაერთი საინტერესო სიახლე გველოდება და რიცხვებსაც აუცილებლად მიუბრუნდებით, თუმცა ახლა ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიყვება საქმიანი დილის ეთერში და თან ძალიან საინტერესო თემით. არიან თუ არა მილენიალები, ანუ 18-დან 34 წლამდე ასაკის ადამიანები ფინანსურად მშობლებზე დამოკიდებულები. როგორც აღმოჩნდა, ეს საკითხი მხოლოდ საქართველოში არ არის აქტუალური და ამ თემით ამერიკელებიც ინტერესდებიან, თუმცა ჩვენგან განსხვავებით, ამაზე კვლევის გაკეთება არ ეზარებათ და საკითხსაც საკმაოდ სერიოზულად უდგებიან. სწორედ ლევანი უნდა შემოგვიყვება ახლა საქმიანი დილის ეთერში და ის გვეტყვის, რამდენად ცუდად გვაქვს საქმე მილენიალებს ამერიკაში და არა მხოლოდ. მილენიალები ხშირად ვიკვეხნით ხოლმე ჩვენი ფინანსური დამოუკიდებლობის გამო, თუმცა Fox Business-ი კვლევას აქვეყნებს, რომელიც 1990-იანი წლების შემდეგ დაბადებულ ადამიანებზე სრულიად განსხვავებულ სურათს გვეხატავს. გამოცემის მიხედვით ახალგაზრდა ადამიანების ძირითადი რაოდენობა ფინანსურად კვლავ მშობლებზეა დამოკიდებული. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, 18-დან 34 წლამდე ადამიანების 70%-მა გასულ წელს მშობლებისგან ფინანსური დახმარება მიიღო, თუმცა ამ ყველაფერში გასაკვირი ბევრი რამ არცაა. მაყურებელს კარგად ახსოვს ჯერ კიდევ წინა პრემიერ-მინისტრის 2017 წლის დეკლარაცია, სადაც მითითებული იყო, რომ გიორგი კვირიკაშვილს $50,000 სწორედ მამა მაჩუქა. 5-დან 3 მილენიალი ამბობს, რომ ფინანსური დახმარების გარეშე ისინი ხარჯებს ვერ გაწევდებოდნენ. ანალიტიკოსები კი წერენ, რომ ეს ყველაფერი გამოწვეულია კოლეჯის გადასახადის გაზრდით. რისი წყალობითაც მილენიალები რაციონალურ გადაწყვეტილებებს იღებენ და ხარჯების დაზოგვის მიზნით ოჯახთან ცხოვრება ურჩევნიათ. კვლევაში სხვა საინტერესო დეტალებსაც ვხვდებით, მაგალითად ვიგებთ, რომ მათი ანაზღაურება პროპორციულად ბევრად ნაკლებია კორპორაციების მოგებაზე, რაც დიდი ალბათობით მომავალში გამოსწორდება და მინიმალური ანაზღაურების გარდა ამერიკაში სავალდებულო გახდება.
მიღმა ამისა 5-დან 3 მილენიალს ბინის ქირის გადახდაში ასევე მშობლის დახმარება სჭირდება, 5-დან 2 მათგანს კი ბინის ქონის მიუხედავად მაინც ესაჭიროება მშობლების ფინანსური დახმარება. ჭარბალიანობა არა, მაგრამ სტუდენტური სესხები კი ნამდვილად თავის ტკივილია ამერიკელებისთვის. 5-დან 4 ახალგაზრდას ამერიკაში სესხი აქვს გადასახდელი, რომლის მიჯნობრიობაც ხშირად სწავლის საფასურია. მისი საშუალო ღირებულება $30888 უდრის, რაც ნიშნავს, რომ სტუდენტებს 10 წლის განმავლობაში ყოველთვიურად $371 გადახდა უწევთ. Forbes-ს დაუჯერებთ, ამერიკაში სტუდენტების ვალი ჯამურად $1.5 ტრილიონს ცდება და ნელა მისი რაოდენობაც იზრდება. ექსპერტებმა უკვე დაიწყეს გამოსავლის ძიება და სხვადასხვა მოდელების შემუშავებაც დაწყებულია მისათვის, რომ პრობლემა აღმოიფხვრას და ამ ადამიანებმა ფინანსური სტაბილურობა არ დაკარგო. არ ვიცი ეს კვლევა საქართველოში რომ ჩატარებულიყო შედეგებს მივიღებდით თუ არა, თუმცა ფაქტია, მილენიალების მშობლები საკმაოდ გულუხვები არიან და საკუთარი შვილებისთვის დახმარებაზე უარს არც არ ამბობენ, თუმცა რამდენად დადებით გავლენას ახდენს ეს ყველაფერი მათ დამოუკიდებლობაზე, ეს ცალკე განშლის საგანია. ამისათვის საქსტატი და მისი რიცხვები მოვიშველიოთ. 2017 წელს 20-დან 24 წლამდე ადამიანებში უმუშევრობა 29.6% იყო, 25-დან 29 წლამდე ეს რიცხვი 20.8%-მდე ჩამოდის, 30-დან 34 წლამდე ადამიანების უმუშევრობის დონე კი 16.9%-ია, როგორც ამას გრაფიკზე ხედავთ. ლევან, საინტერესო მიმოხილვისათვის უდავოდ ისე შეცდომა დაგაინტერესოს შემდეგმა ამბავმა, რომელიც საქმიანი დილის მაყურებელს მოუმზადეთ. ნოტარ ხადურის უწყობამ აღმოჩნდა, რომ თბილისის გარე სარეკლამო ბაზართან დაკავშირებით მოკვლევა დაიწყო. კონკურენციის სააგენტომ აღნიშნავს, რომ კვლევა უწყობამ აუტორჯის მიერ კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის მე-6 მუხლის სავარაუდო დარღვევის ფაქტზე ჯევერს დეველოპმენტის საჩივრის საფუძველზე დაიწყო. ისე კონკურენციის სააგენტოდან მოსაკითხია, როგორ შეასრულა პრემიერის დავალება ხადურის უწყობამ, სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით მათ არაფერი დაუწერიათ იმ ანგარიშში, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გასაჯაროვდა და თქვეს, რომ ჯერ იკვლევენ. ამბავი კი ასე დაიწყო. 2018 წლის დეკემბრის დასაწყისში, მაშინ, როდესაც პური 10-15 თეთრით გაძვირდა, პრემიერ-მინისტრმა შესაბამის უწყებებს მოკვლევის ჩატარება დაავალა. ბახტაძე ეჭვობდა, რომ ბაზარზე არასამართლიან კონკურენციას ჰქონდა ადგილი. იმავე ბახტაძის დავალებას მალევე კონკურენციის სააგენტო გამოეხმაურა და საზოგადოებას გვამცნეს, რომ მათ ამ თემაზე მუშაობა დაიწყეს. აი ასეთი იყო მათი განცხადება. დაწყებული გვაქვს ორი მიმართულებით ინფორმაციის გამოთხოვა. ესენია პურის საწყობები და წისქვილ კომბინატები. გარკვეული ინფორმაცია მიღებული გვაქვს, გარკვეული სახის ინფორმაციის მიღების პროცესში ვართ და ვამუშავებთ. საკმაოდ დიდი ინფორმაცია მოწოდებული, ფრაგმენტულად მასზე საუბარი არ იქნება სწორი და მაქსიმალურად მოკლე ვადებში შევეცდებით, რომ საერთო სურათი დავდოთ. ასეთი იყო განცხადება კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელის მხრიდან, ნოდარ ხადურის მხრიდან ჯერ კიდევ იანვარში BMG-სთან საუბარში. ის აღნიშნავდა, რომ გამოთხოვილი ინფორმაცია მოიცავს კომპანიების წარმადობას, რა ფასად ყიდულობენ ფქვილს ან ხორბალს, რა ფასად ყიდიან მზაპურს, ფქვილს და ასე შემდეგ. მოკლედ, იმ ფონზე, როცა პრემიერმა ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულიას თანამდებობიდან გაშვების ოფიციალური მიზეზად გადაწყვეტილებების მიღების ტეპთან დაკავშირებული პრობლემები დაასახელა, BMG-მ გადაწყვეტა, რომ პერიოდულად შევახსენოთ ხოლმე საზოგადოებას ოცნების მთავრობის ანგარიშზე არსებული დაპირებები და დავალებები. მისი შესრულების ტემპები ცხადია ასევე. კონკურენციის სააგენტოში BMG-ს უთხრეს ამ ამბის მოკითხვის შემდეგ, რომ ჯერჯერობით მათ არ აქვთ პასუხი, რამ გააძვირა პური. არადა ჯერჯერობით იკვლევენ. მონიტორინგი მიმდინარეობს, მიდის საკითხის ძირეული შესწავლა, გამოთხოვილია როგორც ბაზრის მიმწოდებლებისგან ინფორმაცია, ასევე მომხმარებლებია გამოკითხული ძალიან ფართოა სპექტრი, გუნდი 24 საათიან რეჟიმში მუშაობს, რომ დაიდოს სწორი პასუხი, როგორც კი გვეცოდინება, შედეგს გაგაგებინებთ, რომ ასეთი იყო კონკურენციის სააგენტოდან პასუხი BMG-ს მიერ მოკითხულ თემაზე. მოკლედ ტემპს აუცილებლად დავაკვირდებით, როგორ სწრაფად გამოიკვლევენ და როგორ იქნება რეაგირება კონკურენციის სააგენტოს. დანარჩენზე ბიზნეს სიახლეებში გიყვებით. ბათუმში არჩევნების და ხარისხების 5 სტენდი განთავსდა, რომელიც ნარჩენების დახარისხების სტენდებთან შესაბამის ურნებში დახარისხებული ნარჩენების გაცალკევებას უზრუნველყოფს და ეს უკავშირდება იმ სიახლეებს, რომელიც ევროკავშირთან შეთანხმების საფუძველზე მთელ საქართველოში უნდა დაიგეგმოს. აბესთუმანში კი ტუბსავადყოფოს დემონტაჟი მიმდინარეობს, პერსონალის სამუშაო ადგილის ცვლილებისათვის ემზადება, სიახლეებს რამდენიმე წამში გაგაცნობთ. როდის დაიწყებს ახალი კომპანია თუშეთის გზაზე მუშაობას, ეს ინფორმაცია ჯერჯერობით ცნობილი არ არის. რაზე საუბრობენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ამას მოგიყვებით.
ამასობაში მერძევეობის მოდერნიზების სქემა დინმას საპარლამენტო კომიტეტზე განიხილეს. სქემა მცირე მეწარმეების დახმარებას ითვალისწინებს და განსაკუთრებით მთიან რეგიონებში ის იქნება აქტუალური სიღარიბის დასაძლევად. ორკომპონენტიანი სქემა მერძევეობის განვითარებას იმერეთში, სამეგრელო ზემო სვანეთში და სამცხე-ჯავახეთში ამ სფეროში დასაქმებულთა განათლების ამაღლება ტრეინინგების გზით მოიცავს. პროექტის ფარგლებში სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდი საქართველოს მერძევეობის დარგის მოდერნიზებისა და განვითარების მიზნით 16 მილიონი ევროს ცესხს გამოუყოფს. ფონდიდან მოზიდული რესურსი კი 18 წლიანი იქნება და შეღავათიანი პერიოდი 3 წელს მოიცავს. 2019 წლის მარტში თებერვალთან შედარებით საქართველოში სასტუმროების ფასების ინდექსი 5.1%-ით არის გაზრდილი. PMCG-ის კვლევაში ნათქვამია, რომ თბილისში სასტუმროების ფასების ზრდა 4.2%-ი შეადგინა. იმავე მონაცემების მიხედვით, სასტუმროების ფასების ინდექსი მთელ საქართველოში 2019 წლის მარტში 2018-თან შედარებით 1.1%-ით გაიზარდა. მარტში 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საერთაშორისო მოგზაურთა ვიზიტები 6.4%-იან ზრდას აჩვენებდა, მათ შორის იყო ტურისტების ვიზიტების რიცხვის 4.3%-ით გაზრდა დაფიქსირებული. ამის ფონზე ორგანიზაციის ინფორმაციით თბილისში Booking.com-ზე დარეგისტრირებული სამვარსკვლავია სასტუმროთა ყველაზე დიდი წილი 50-150 ლარის დიაპაზონში მერყეობს, 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასი ყველაზე მეტად 150-დან 300 ლარის დიაპაზონშია, ხოლო საოჯახო ტიპის სასტუმროების შემთხვევაში 150 ლარია მაქსიმალური ფასი. მარტში საქართველოში სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა კი 125 ლარი შეადგინა, 4 ვარსკვლავიანის შემთხვევაში საშუალო ფასი იყო 227 ლარი და ამასთან დაკავშირებითაც კვლევა PMCG-მ დადო. მათივე ინფორმაციაში ნათქვამია, რომ სამვარსკვლავიან, ასევე 4 ვარსკვლავიან სასტუმროთა შორის ყველაზე მაღალი ფასები 2019 წლის იანვრიდან მცხეთა-მთიანეთში ფიქსირდებოდა. საოჯახო ტიპის სასტუმროების საშუალო ფასმა მარტში შეადგინა 73 ლარი, 5 ვარსკვლავიანის შემთხვევაში კი ფასი იყო 486 ლარი მარტისთვის განმავლობაში. თბილისში ამ ტიპის სასტუმროებში სტანდარტული 2 ადგილიანი ნომრის საშუალო ფასი 599 ლარი დაფიქსირდა. აჭარაში 471, სამცხე-ჯავახეთში კი 385 ლარი. კახეთის შემთხვევაში 355 ლარი იყო საშუალო ფასი. საქართველოში ჰიბრიდული ავტომობილების რაოდენობა მზარდია. 1 წლის განმავლობაში ქვეყანაში 9000-ით მეტი ჰიბრიდული ავტოსატრანსპორტო საშუალებაა იმპორტირებული. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით კი 2017 წელს ქვეყანაში იმპორტირებულია ჯამში 16471 ჰიბრიდული ტიპის სატრანსპორტო საშუალება, 2017 წელს ამ მაჩვენებელმა 25554-ს მიაღწია. კავშირში ასევე ამბობენ, რომ წელს ეს ციფრი სავარაუდოდ კიდევ უფრო მაღალი იქნება. მათივე ინფორმაციით საწვავის იმპორტზე და მოხმარებაზე გავლენა სწორედ ეს ფაქტორი ახდენს იმასთან ერთად, რომ ტექნიკური ინსპექტირების შედეგებმა გამოიწვია ბევრი ავტოსატრანსპორტო საშუალების დროებით ან მუდმივად გაჩერებაც. მიმდინარე წლის პირველი 3 თვის განმავლობაში პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება 259,919 ავტომობილმა გაიარა, საიდანაც გამართული 136,277 იყო და დახარვეზებულთა რაოდენობამ 112,000 გადააჭარბა. განმეორებით პერიოდული ტექნიკურ ინსპექტირებაზე კიდევ დამატებით 4,955 ავტომობილია დახარვეზებული. ადიგენის მუნიციპალიტეტში სოფელ აბასთუმანში ღია ავტოსადგომი მოეწყობა. სადგურისა და ღია ავტოსადგომის საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის მომზადებისა და სამშენებლო სამუშაოების წარმოების შესყიდვის მიზნით ტენდერი უკვე გამოცხადებულია. ამ სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 5 მაისს დაიწყება და ის 10-ში დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 9 მილიონ ლარს აჭარბებს. როგორც სატენდერო დოკუმენტაციაშია ნათქვამი, ეს ავტოსადგომი გათვლილი უნდა იყოს დაახლოებით 4,2 ჰექტარ ტერიტორიაზე და 1000 ავტომობილზე. სატენდერო პირობების მიხედვითვე ტერიტორიაზე იგეგმება მცირე სადგურის მოწყობაც, რომლის მოსაცდელი ფართი მინიმუმ 150 ადამიანზეა გათვლილი.
აბასთუმანშივე იმ შენობას, სადაც 12 წლის განმავლობაში ტუბერკულოზით დაავადებულებს მკურნალობენ, ანგრევენ. მედპერსონალი ახალ ფილტვის რეაბილიტაციო ცენტრში გადასასვლელად ემზადება. აბასთუმანში ტუბსაავადმყოფოს დემონტაჟი დაწყებული არის და საავადმყოფოს შენობის ნაწილი ფაქტობრივად დანგრეულიც. ტერიტორიაზე, სადაც მძიმე ტექნიკა მუშაობს, სამხრეთის კარიბჭე არ შეუშვეს, იქ ადგილს სასტუმროს ასაშენებლად ამზადებენ. ამავე გამოცემის ინფორმაციით, ჯერ პროექტი ჩვენ არ გვაქვს, რომ ზუსტად ვიცოდეთ, როგორი შენობა იქნება, მაგრამ თანამედროვე და გრანდიოზული სასტუმრო რომ იქნება, ეს ვიცით, ამბობენ ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიაში. 15 თებერვალს ტუბსაავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორია აუქციონის წესით ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულმა ოფშორში რეგისტრირებულმა კომპანიამ იყიდა. აბასთუმანში ტუბსაავადმყოფო პაციენტებისათვის სამკურნალოდ მარტში მანამდე დაიკეტა, ვიდრე ახალ სარეაბილიტაციო ცენტრს გახსნიდნენ. საავადმყოფოში მკურნალი 25 პაციენტიდან 18 სახლში გაუშვეს და ამბულატორიულ მკურნალობაზე გადაიყვანეს. 6 კი თბილისში ტუბერკულოზისა და ფილტვით დაავადებულთა ეროვნულ ცენტრში, ერთი კი ფსიქიატრიულში გადაიყვანეს. ელექტრონულ სიგარეტსა და გახურებად თამბაქოს ნაწარმის საყოველთაო გავრცელებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე ბლუმბერგის ფონდის თამბაქოს კონტროლის პროგრამის ევრაზიის რეგიონის კოორდინატორებთან შედგება შეხვედრა. საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე იქნება საქართველოს მხრიდან წარმოდგენილი. იმსჯელებენ ამ კომიტეტში დაწყებულ საპარლამენტო მოკვლევის მიმდინარეობაზე და მის ფარგლებში ზოგიერთი კანონქვემდებარე აქტის აღსრულების კონტროლზე. წინასწარ ინფორმაციით, საკანონმდებლო რეფორმის განხორციელების პერიოდში ან მისი ფინანსური მხარდაჭერით ავტორიტეტული ექსპერტები ჩამოვდნენ იმისათვის, რომ რეკომენდაციები გასცენ საქართველოში ამ სფეროსთან დაკავშირებულ რეგულაციებზე და მათ აღსრულებაზე. ბათუმში კი ნარჩენების დახარისხების 5 სტენდი განთავსდა. ნარჩენების დახარისხების სტენდებთან შესაბამის ურნებში შესაძლებელია ქაღალდის, შუშის, პლასტმასისა და ალუმინის დახარისხებული ნარჩენების განთავსება. მომავალშიც მოხდეს. სტენდები USAID-ის მხარდაჭერით პროგრამის ნარჩენების მართვის ტექნოლოგია რეგიონებში ფარგლებში არის დადგმული და ნარჩენების დახარისხების საჭიროება საქართველოს ევროკავშირის შორის არსებული ასოცირების ხელშეკრულებით არის განსაზღვრული, რომელიც 2019 წლიდან საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში ეტაპობრივად უნდა დაიწყოს. თუშეთის გზის მოვლა პატრონობა კი ახალ კომპანიას დაევალა. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ გამოცხადებულ ელექტრონულ ტენდერში შეპასე არილიმ გაიმარჯვა. უწყებაში განმარტავენ, რომ მათთან ხელშეკრულება ჯერ არ გაფორმებულა და ეს პროცედურა მას შემდეგ დაიწყება, როცა დარწმუნებულები იქნებიან, რომ კომპანია არსებული ვალდებულების სრულყოფილად შესრულებას შეძლებს. ამ მიმართულებით შექმნილ პრობლემებზე თუშეთის ახმეთის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი ლადო კახოიძე საუბრობს. კახეთის ხმასთან ის ამბობს, რომ ახალ კომპანიას გზის გაწმენდის და მოვლის სამუშაოები არ დაუწყია. შესაძლოა თუშეთში მოქმედ ტურისტულ ობიექტებს პრობლემებით შეექმნათ, რადგან ტურისტი შესაძლოა მათთან დროულად უბრალოდ ვერ მივიდეს. ახმეთის მუნიციპალიტეტის მერიის ადმინისტრაციის უფროსი კი განმარტავს, რომ ახალ ტენდერში, რომელიც საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ გამოცხადდა, დასრულებული და გამარჯვებული გამოვლენილია, თუმცა საბოლოოდ ხელშეკრულების გაფორმებამდე გარკვეული სახის პროცედურებია დარჩენილი, რის შემდეგაც უკვე კომპანია მუშაობას დაიწყებს. ახალი კომპანია შეპასე არილი გამოვლენილია ტენდერში, თუმცა ხელშეკრულების დადებისათვის გარკვეული სახის პროცედურები ჯერ მაინც არ არის ამოწურული. რაც შეეხება წინა კომპანიის მუშაობას, ამ გზაზე არის რთული მონაკვეთები, მეწყრული ადგილები და ეს ქმნიდა ყოველ წელს პრობლემას წინა კომპანიებისათვის. თუმცა გაწმენდითი სამუშაოები მათ მიერ შესაძლებლობების ფარგლებში აქტიურად მიმდინარეობდა, ამბობს კახეთის ხმასთან დავით აბულაძე. ტენდერის პირობების მიხედვით შესყიდვის ობიექტის სახელშეკრულებო ღირებულება 1.3 მილიონ ლარია, საიდანაც საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ გამოყოფილია 1 მილიონი ლარი, ხოლო ახმეთის მუნიციპალიტეტის მიერ დანარჩენი თანხა. ახლა საქართველოდან ვინეცნობთ ამერიკაში. ფერმერები ამერიკის შუა დასავლეთში საგაზაფხულო ხნათესვისათვის უნდა ემზადებოდნენ, მაგრამ წყალდიდობის შედეგად მათ ტალახთან, შლამთან და ღორღთან უწევთ, რომ გაუმკლავდნენ. მარტში თოვლის დნობასთან ერთად გამანადგურებელმა ციკლონმა რეგიონი ისტორიულად არნახულ მასშტაბებზე დააზარალა. ნებრასკელი ფერმერი ამბობს, რომ დანაკარგი მას ჯერ კიდევ დასაცვლელი აქვს, თუმცა ის არ აპირებს, რომ სტიქიას დანებდეს. ნახოთ ამერიკის ხმის სიუჟეტი. ჯერ ისევ გაოცებული ვარ დანაკარგებს ვითვლი. დიდი დრო დასჭირდება ამ ყველაფრის გაანალიზებას. ეს არა წყალდიდობამ უკან მოიტოვა. დატბორილი მინდვრები და სახლი, რომელშიც ცხოვრება შეუძლებელია.
წყალი აქამდე იყო, ხალიჩები მთლიანად აიყარა. ისეთი საშინელი იყო, რომ საძირკვლის სამხრეთი ნაწილი ჩამოინგრა. ტომ გაიზლერი ამბობს, რომ 10 წუთში წყალმა მისი სარდაფი და მისი საუკუნოვანი ისტორიის მქონე სახლი დატბორა. გაიზლერის ოჯახი უკვე 5 თაობაა, რაც ფერმერულ მეურნეობას მისდევს. ეს ჩემი დიდი ბაბუის სახლია. მან ის დაკარგა, რამდენჯერმე გაიყიდა და როგორც იქნა 1982 წელს უკან დავიბრუნე. გაიზლერების ოჯახს სიმინდი და სოიო მოჰყავს და მესაქონლეობას მისდევს. წყალდიდობის დროს მას ახალდაბადებული ხბუების განწირული ზმუილი ესმოდა. მთელი ღამე, გული ჩაგვწყდა, ისინი გადარჩნენ. მეგონა ვეღარ მივაგნებდით. არ შემოძლეო ჩემს ხბუებთან მისვლა. წყალი 1.5 მეტრზე იდგა, არ შემეძლო მათი გამოყვება. 2 ხბუ წყალმა წაიღო და 2 ძროხა დაიღუპა. იზღელავს თუ რა მოვა პირუტყს, რომელიც ამ დრომდე ცივწყალში დგას. ხოლო რაც შეეხება სავარგულებს, ის მხოლოდ მას შემდეგ შეძლებს მათ ხელახალ დამუშავებას, რაც წყლის მიერ მოტანილ ნალექს გაწმენს და მიწა გაშრება. 43 წელია რაც მეურნეობას ვუძღვები. 32 წელია რაც აქ ვცხოვრობთ, მას შემდეგ რაც ჩემს ცოლს ფრანსისე ვიქორწინე. ასეთი არაფერი გვინახავს. დედაჩემი მთელი ცხოვრება აქ თავის სახლში ცხოვრობს. 90 წლისაა და არც მას უნახავს მსგავსი არაფერი. დედამისის სახლში მისვლა კილომეტრ-ნახევრის დაშორებით არც თუ ისი ადვილია. წყალდიდობამ უკან ქვიშა, ღორღი და ტალახი მოიტოვა. გაიზლერი ამბობს, რომ ის ან ფეხით, ან ტრაქტორით იკვლევს გზას. და პირუტყს კვებავს. ჩვენ ყოველთვის უდრეკნი ვიყავით. იმედი აღვადგენთ მეურნეობას. ცოტას კიდევ დავამუშავებთ. მეხუთე თაობის ფერმერი ვარ და იმედია საქმეს გავაგრძელებ. არ მინდა დავნებდე, ზოგჯერ მიჩნდება ეს განცდა, მაგრამ არ მინდა დავნებდე. ზოგჯერ ეს ფიზიკურად და მენტალურად გღლის. გაიზლერის უმცროსი შვილი მამის გზას გააგრძელებს. ცოტა დახმარებით და უკეთესი ამინდის წყალობით მას იმედი აქვს, რომ ცხოვრებას ხელახლა დაიწყებს. თუმცა ამბობს, რომ მისი ფერმის აღდგენას მინიმუმ 2 წელი დასჭირდება. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა დრო არის რომ ამინდის პროგნოზს გავეცნოთ, როგორ იქნება ამით დღეს საქართველოში. შედარებით უკეთესი, მაგრამ არ იფიქროთ, ვიდრე სრულად წარმოგვიდგენთ ამინდის პროგნოზს, თოვლს და თოვლჭყებს კიდევ რამდენჯერმე ვახსენებ. გარემოს ეროვნული სააგენტო კვატყობინებს, რომ ამიტი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატებას ველოდებით დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექიან ავარაუდები. მაღალ მთაში მოთოვს, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერიც. სოხუმში წვიმაა მოსალოდნელი და 12 გრადუსი, იწვიმებს ბათუმში და აქაც 12 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ქობულეთში. ქუთაისში დღის განმავლობაში 14 გრადუსია ნავარაუდები, წვიმის ფონზე იწვიმებს ზუგდიდშიც და 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ანაკლიაში წვიმა და 13 გრადუსია მოსალოდნელი, ისევ როგორც ზურგეთში. ონშიც წვიმა იქნება და 10 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, იწვიმებს გორში და აქ 13 გრადუსია ნავარაუდები. მაქსიმუმ 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი ცხინვალში, სადაც ასევე წვიმას ელოდებიან. მარნეულსა და რუსთავში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 16 და 14 გრადუსი იქნება. ახალციხეში იწვიმებს და 10 გრადუსია ნავარაუდები, იწვიმებს ბორჯომში და აქ 11 გრადუსამდე გათბება ჰაერი. თოვლჭყაპი იქნება ბაკურიანსა და ახალქალაქში, სადაც მაქსიმუმ 5 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში მოთოვს და დღის განმავლობაში 2 გრადუსია მაქსიმუმ ნავარაუდები. იწვიმებს თელავში, შესაძლოა იყოს ელჭექით და 13 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა. დედაქალაქს რაც შეეხება, დღეს 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატებას ველოდებით, შესაძლოა მცირე წვიმაც იყოს, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დღის მეორე ნახევრიდან დრო გამოშვებით ეს ქარი გაძლიერდება კიდეც. მოკლედ, თბილის ქარი არ ეშვება, მიუხედავად იმისა, რომ უკვე 23 აპრილი არის, ზოგიერთ რაიონში თოვლი და თოვლჭყაპი არის დღეს მოსალოდნელი. უფრო უკეთეს განწყობას გისურვებთ, ვიდრე ამინდი გვაქვს ყოველ შემთხვევაში გაზაფხულთან შესაბამისი და რა თქმა უნდა ამ განწყობისათვის და საქმიანი განწყობისათვის საქმიანი დილას უნდა უყუროთ მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში, რომელიც პირველ სტუმარს სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უმასპინძლებს.
ენერგეტიკის სექტორში არსებულ მდგომარეობაზე და გამოწვევებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. თათია ჩაფეჩაძე გვერდება ასევე ამ ნაწილში სტუმართან ერთად, თუმცა იქამდე გალტენ ტაგარტის კვლევის შედეგების მცირე ნაწილი მინდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომელიც სულ რამდენიმე თვის წინ იანვარში გამოქვეყნდა. კვლევის მიხედვით საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარება სწრაფი ტემპებით იზრდება და 2030 წლისათვის მისი გაორმაგებაა მოსალოდნელი. ახალი გენერაციის ობიექტების მშენებლობის გარეშე კი ელექტროენერგიის მზარდი მოხმარება იმპორტის მნიშვნელოვან ზრდასაც გამოიწვევს. აღსანიშნავია, რომ საქართველოს აქვს ადგილობრივი გენერაციის განვითარების საკმაოდ დიდი პოტენციალი, რომელთან დაკავშირებითაც დღეს არაერთგვაროვანი დამოკიდებულებაა. ამჟამად მშენებლობისა და კვლევის სხვადასხვა ეტაპზე 150 პროექტია, რომელთა ჯამური დადგმული სიმძლავრეც 5.4 გიგავატია. ამ პროექტების განხორციელებით კი საქართველოს შეძლებს არა მარტო ადგილობრივი მოხმარების დაკმაყოფილებას, არამედ შეძლებთ გავხდეთ ელექტროენერგიის წმინდა ექსპორტიორებიც. ენერგეტიკის სფეროში დაგეგმილ რეფორმასთან დაკავშირებით საქართველოს ბანკის ორგანიზებით რამდენიმე დღის კონფერენციაც გაიმართა, სადაც სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებთან ერთად მონაწილეობას იღებდნენ დარგის ექსპერტები და ეკონომისტები. შეხვედრის მთავარი თემა იყო ენერგეტიკის სექტორში დაგეგმილი ცვლილებების მოსალოდნელი გავლენა ბაზრის მონაწილეებზე, ასევე განახლებადი ენერგიის წყაროების მხარდაჭერის ახალი მექანიზმები და მათი გავლენა საინვესტიციო გარემოზე. შეხვედრის დასრულების შემდეგ ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა, რომ ჩვენი ეროვნული დამოუკიდებლობა და ენერგეტიკული დამოუკიდებლობა სინონიმებია და რომ ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში მოსახლეობის გახშირებულ პროტესტს მათთან აქტიური კომუნიკაციით უნდა უპასუხონ. თურნავამ პირობედადო, რომ ყველა სოფელს, დაბას და ოჯახს ესტუმრებოდნენ და ყველას აუხსნიან იმას, თუ რაც სარგებლის მოტანა შეუძლია ჰესებს და რამდენად მნიშვნელოვანია მისი განხორციელება ქვეყნისათვის. ამავე თემაზე პანკიში განვითარებული მოვლენების გათვალისწინებით მგვალმაგიდასთან შეკრება გაიმართა საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის მიერაც და სწორედ ამ თემით ლევან მებხვაძესთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და ჩვენთან სტუმრობისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ იმ თემით, რომ ბოლო პერიოდში რამაც კვლევებიც ადასტურებს, საკმაოდ იზრდება მოთხოვნა ელექტროენერგიაზე და როგორ უნდა უპასუხოს ქვეყანამ, რამდენად მნიშვნელოვანია ჰესების აშენება და რა რესურსი არსებობს. იქ საუბარი იყო ქარის მზის სადგურების აშენებაზე. ეს რამდენად შეიძლება შეეცვალოს რეალურად და გამოწვევებს უპასუხოს, რაც რეალურად დადგება უახლოეს მომავალში. კი ბატონო, მოგესალმებით დილა მშვიდობის, მივესალმებით თქვენს ტელეაუდიტორიას. საინტერესო თემა, საინტერესო კითხვა, ჯერ ვთქვათ, რატო იზრდება ელექტროენერგიაზე მოხმარება, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ისეთი განცხადებები კეთდებოდა, რომ აი ტურიზმი და ენერგეტიკა ან ერთი უნდა ქონდეს, ან მეორე. მაშინ როცა ტურიზმი ეთხოვს ენერგეტიკას. საქმე ის არის, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ჩვენ მოხმარება ძალიან გვეზრდება ბოლო პერიოდი, არის ტურისტების ნაკადის შემოსვლა და ტურისტების ნაკადს სჭირდება, ამ ტურისტებს სჭირდება შესაბამისი კომფორტი. იქ რეგიონებში, სადაც სოფლად, სადაც არავინ არ აყენებდა კონდიციონერებს. დაიწყეს კონდიციონერების დაყენება, იმიტომ რომ ივლის-აგვისტოში ძალიან ცხელა და ტურისტებს სჭირდება შესაბამისი კომფორტი. ეს კონდიციონერები იწვევს ივლის-აგვისტოს არა მარტო კონდიციონერები, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ ეს გაგრილების სისტემები, იწვევს ივლის-აგვისტოს მოხმარების მნიშვნელოვან ზრდას და ივლის-აგვისტოს მოხმარება ნელ-ნელა უახლოვდება დეკემბრის მოხმარებასთან, ბოდიში, რაც ყოველთვის იყო პიკი. დეკემბერი გასაგებია, იმიტომ რომ დღე ამ დროს არის ყველაზე პატარა და მოხმარება ამ დროს ყველაზე მაღალი იყო ისტორიულად. ჩვენ გადავდივართ უკვე ორ პიკზე, ის რაც ტურისტულ ქვეყნებისთვის, მაგალითად თურქეთისთვის იყო ძალიან ჩვეულებრივი, ორ პიკიან მოხმარებაზე. შესაბამისად, თუ კი ჩვენ გვჭირდება ტურიზმის განვითარება როგორც ინდუსტრიის, აქ თუ არ წაყვა ენერგეტიკა, ბუნებრივია ჩვენ გვექნება კოლაფსი. და არა მარტო ტურიზმი, იმიტომ რომ აქ ზოგადად ეკონომიკაზეა საუბარი, თუ ჩვენ ეკონომიკის განვითარება გვინდა, პრობლემა არის ის, რომ ჩვენ გვქონდა რაღაცა ელექტროსადგურები გარკვეული სიმძლავრის, მაგალითად ნაწილი მათგანი იყო საკმაოდ იაფი, იმიტომ რომ ის იყო საბჭოთა პერიოდში აშენებული, მაგალითად ენგურხესი, ვარდნილხესი. მათი კაპიტალური დანახარჯი, შესამშენებლო დანახარჯი დღეს არავინ აღარ გთხოვს, ბუნებრივია მათ ეგრეთ წოდებული უგება გაიარეს და შესაბამისად თუ კი ჩვენ მოხმარება გვეზრდება, ეს იაფი რესურსები რაღაცას ყოფნიდა. ეხლა ნელ-ნელა რომ აქვს 10 ერთეული და მქონდა 10 ერთეული ყოფნიდა ერთმანეთთან მიწოდება მოხმარება. დღეს გახდა 20 ერთეული, ეს 10 ერთეული აღარ ყოფნის. ანუ რა უნდა ვქნა? უნდა დავიწყო გაფართოება შესაბამისი ელექტროსადგურების სიმძლავრეების. ალტერნატივა არის ვიყიდოთ ელექტროენერგიას. ალტერნატივა არის ვიყიდოთ, მაგრამ კიდევაც ხო იგივე პრობლემები აქვს, რომ იყიდო, ამისათვის უნდა გააძლიერო კავშირი, იმიტომ რომ დღეს მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ელექტროენერგია რუსეთიდან
აზერბაიჯანიდან მაგალითად, მაგრამ ერთდროულად რუსეთიდან და აზერბაიჯანიდან ვერ ავიღებთ, იმიტომ რომ პარალელ რეჟიმში ერთდროულად ვერ მუშაობთ ამ ქვეყანასთან და იქაც და იქაც გარკვეული უსაფრთხოებიდან გამომდინარე, სისტემის უსაფრთხოებიდან 300 მეგავატზე მეც ვერ ვწევთ სიმძლავრეს და აქაც შეზღუდვები გვაქვს. თუ გვინდა იქ ან იქ გავაძლიეროთ ეს ახალი ხაზები უნდა ავაშენოთ. ახალ ხაზებზე ხო იგივე პრობლემაა, რაც ხესების შენებლობა, ანუ ახალ ხაზებზე იცით თქვენ ანალოგიურად ზუსტად არის ძალიან მძიმე განწყობა მოსახლეობა შეიძლება კიდევ უფრო მძიმე ვიდრე ხესების მიმართ. ეხლა თუ საუბრობთ გაფართოებაზე, კითხვა იყო ძალიან კორექტულად და რატომ მაინდა-მაინც ხესები და არა ქარი, არა მზე. მოდი ჯერ ტექნიკური თვალსაზრისით ახლა მოსახლეობა რო არ დავაბნიოთ, მარტივად ღირებულებით წავიდეთ. ჰესი, რომელიც ახლა ჩვენ ვაშენებთ, მაგალითად, მცირე ხესებზეა ლაპარაკი, 10-15 მეგავატიან ხესებზე და ნაკლებზე. მათი ელექტროენერგიის ღირებულება, როცა სახელმწიფო ყიდულობს გარანტირებული შესყიდვის შეთანხმების შესაბამისად ეგრეთ წოდებულ PPA-ს რო ეძახიან, მათი ღირებულება სადღაც 5-დან 5.5 ცენტამდეა 8 თვე. დანარჩენი 4 თვე ზაფხულში როცა გამომუშავება მაღალია ჰიდროსი, იქ უკვე დერეგულირებულია და მათ თვითონ უნდა გაყიდონ და საშუალო ფასი ამ დროს არის 3.5 ცენტი. ივნისიდან აგვისტოს ჩათვლით. საშუალო ფასი მათი გამოდის დაახლოებით 4.5 ცენტი წლის ჭრილში. ეხლა აბა შევხედოთ ქარს რა სიტუაცია. დღეს ერთ-ერთი სადგური გვაქვს, რატო ერთადერთი, იმიტომ რომ იმდენად მაღალი იყო ტარიფი, რომ მხოლოდ ერთზე გასა სახელმწიფომ ეს ნებართვა არა, შესყიდვის შეთანხმება ერთ სადგურზე თქვა რომ ამ ელექტროენერგია შევისყიდი, იქ არის 6 და 99. საშუალოდ ეხლა 6-დან 6.5 ცენტამდე დაждდება ის ელექტროენერგია, რომელიც ქარიდან შეიძლება წარმოვიდეს. მზე კიდევ უარესი. იქ 8-9 ცენტზე ლაპარაკი. რატო? იმიტომ რომ ეს ჰესი, რომელიც აშენდება, ის საშუალოდ 1 მეგავატი იძლევა 5.5 მილიონ კილოვატ-საათს. ქარი 1 მეგავატზე საშუალოდ. ეს ქარის სადგური არის ძალიან კარგი, მაგრამ საშუალოდ ამხელა გამომუშავება არ აქვს ქარს. დაახლოებით არის 3.5-4 მილიონი კილოვატ-საათი. ანუ გაცილებით ნაკლები, ხო, 2 მილიონამდე თითქმის. მზე საერთოდ 1.5 მილიონ კილოვატ-საათზე თუ ავიდა არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. გარდა ამისა, მზესთან დაკავშირებით ერთი პრობლემაა, რომ თუ კი ჩვენ აქ გვაქვს პრობლემა, რომ აი წყალი არ გვექნება, იქ მერე წავა რეგიონებში პრობლემა მიწა არ გვექნება, იმიტომ რომ 1 მეგავატს ჭირდება დაახლოებით 1.5-2 ჰექტარი ფართობი. იქ რო ჩახვიდე და დაალაგო 20 მეგავატის პანელები, სოფელი მოგადგება და გეტყვის საძოვარი აღარ მაქვსო. ან რაღაცას გეტყვის კიდე ის არ მაგ პრობლემა იქნება. ამიტომ გვჭირდება თქვა თუ ახლოესი 10 წლის განმავლობაში ტურისტების არსებული ტემპებით და ბუნებრივია ნებისმიერი პროგნოზი რაღაც დაშვებებს ემყარება. თუ კი ჩვენ დღეს გადავხედავთ ბოლო 2-3 წლის მაჩვენებლებს, ზრდა იყო ძალიან მაღალი, 7-8%, მაგრამ ამ ზრდის ერთ-ერთი გამოწვევი მიზეზი იყო ეგრეთ წოდებული ეს ბლოკჩეინ ტექნოლოგიები, განსაკუთრებით ეს ეგრეთ წოდებული კრიპტო მაინინგები. შესაბამისად, თუ ჩვენ ამას გამოვრიცხავთ, ბუნებრივი ზრდა 5% მაინც უნდა ვივარაუდოთ საშუალო წლიური, აი წრფო გავაწრფიოთ. ამ 5%-იანი ზრდის შემთხვევაში ჩვენ 20 მილიარდს მივახცევთ მოხმარებაში. დღეს გვაქვს დაახლოებით 13 მილიარდი. ანუ უკვე ვიცით, რამდენი გვექნება და უკვე უნდა ვიცით, რომ უნდა გავაფართოვოთ. და შესაბამისად, არსი მდგომარეობს იმაში, მე არა ვარ წინ, მე გონია, რომ მაინც ჩვენ ქარზე და მზეზეც გარკვეული პროცენტით უნდა წავიდეთ, მაგრამ ძირითადი არ გამოდგება სრულ ალტერნატივად რომ სრულ არ გამოდგება კიდე ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ქარს აქვს და მზეს ეგრეთ წოდებული დღიური ცვალებადობა ძალიან მგრძნობი არის, აი დაუბერაქარი არის. დღის ჭრილში ძალიან ხტუნავს. წარმოიდგინეთ თქვენ 100 მეგავატიანი სადგური უცებ რო გაჩერდეს. შეიძლება კოლაფსი გამოიწვიოს. ამას ჭირდება თავისი მენეჯმენტი, ანუ სისტემას ჭირდება მეტი გახსნილობა, ანუ მეტი ასე თქვა კავშირები მეზობელ ქვეყნებთან, რომ თუ იქნება ჭარბი გადადინება მოხდეს თუ არ იქნება შევისოს, ან ამას ჭირდება სხვა ერთ რამეს გეტყვით, რომ ქარისთვის ნომერი პირველი ხსნა არის ეგრეთ წოდებული კაშხლიანი ჰიდრო, რომელიც არის ძალიან ეგრეთ წოდებული მოქნილი კრიტიკულ მომენტებში ძალიან სწრაფად გაძლევს ენერგიას. თუ შენ გინდა ქარი განავითარო, დამბიანი, ანუ კაშხლიანი ჰიდროს გარეშე ამის გაკეთება გაგიჭირდება. ეგეც უნდა ვიცოდეთ. ბატონო, იმ ფონზე რომ მათ შორის ნათია თურნავა იმ პრეზენტაციაზე, რომელსაც ახლა თათია მახსენა, რომ თუ კი დაგეგმილი
გეგმა შესრულდება, რაც ეკონომიკის სამინისტროს შესაბამისად ენერგეტიკის მიმართულებას აქვს, PPA პროექტები საერთოდ აღარ იქნება საჭირო და მოხდება უფრო თავისუფალ შესწავლით, მაგრამ მეორე მხრივ რამდენიმე წელში ჩვენ დავდგებით იმ რეალობაში, როდესაც უბრალოდ დენი საერთოდ აღარ გვექნება და ამ რეალობასთან გასამკლავებლად კიდევ ერთი კითხვა მაქვს. მცირე ჰესები რამდენად არის საკმარისი? იმიტომ რომ ასეთი პატარა ჰესები სულ რო პრობლემა არ შეიქმნას, რამდენად მოახერხებს რომ გაუმკლავდეს იმ მოთხოვნას, რომელიც საქართველოს ლოგიკურად ექნება. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ეკონომიკური ზრდა არ გვეკმაყოფილებს და გვინდა უკეთესი პირობები, რომელიც თავის მხრივ ებმის ელექტროენერგიის უფრო მზარდ მოხმარებას და კარგ შემთხვევაში ელექტროენერგიაც უფრო მეტი დაგჭირდება, ვიდრე დღეს გათვლები არსებობს, მაგრამ იმ გათვლებითაც რაც დღეს გვაქვს, ჩვენ რაღაცა პერიოდის შემდეგ დაახლოებით 5-6 წელიწადში უბრალოდ დენი არ გვექნება. ანუ ვერ მოვახერხებთ რომ მოთხოვნა სრულად იყოს დაკმაყოფილებული. და ამ ფონზე დაშვება არის მთავარი, რომ თუ ამ ტემპით მოხდა, საშუალო 5% თუ მოხდას და ჩვენ პრობლემა გვექნება რამოდენიმე წელიწადში. და თუ ის დაშვებასაც გავხდით, რომ გეგმა სრულად განხორციელდა, ოღონდ პატარა ჰესების ნაწილში, რამდენად საკმარისი შეიძლება იყოს პატარა ჰესები, რომელიც დღეს არსებულ რუკაზე ერთის რო გადავხედოთ ეკონომიკის სამსახურს აქვს, ყველა თუ გაკეთდა. პატარა ჰესები არის მე-6 კლასში მე მგონი გეომეტრიაში გვასწავლდნენ აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა იმისთვის, რომ მივახციოთ აი ამ ენერგეტიკულ უსაფრთხოებას, ანუ მიწოდების მხრივ. პრობლემა არის ის, რომ პატარა ჰესებსაც თავისი პრობლემა აქვთ. მათ აქვთ წლის ჭრილში სეზონურობა, ანუ ნიშნავს იმას, რომ მათ აქვთ მაისი, ივნისი ძალიან ბევრი ელექტროენერგიის გამომუშავება, შეგვიძლია თქვა, რომ ზაფხულის თვეებში მოდის ეგრეთ წოდებულ ზაფხულის თვეებში თითქმის ნახევარი გამომუშავების და დანარჩენი 8 თვე არის მეორე ნახევარი. ანუ აქაც წლის ჭრილში არ მაძლევს ძალიან კარგ პროფილს პატარა ჰესები. ამიტომ თავარი არის სწორი დივერსიფიკაცია გავაკეთოთ. ჩვენ ეს პატარა ჰესები გვჭირდება, ამავდროულად ჩვენ გვჭირდება სისტემის სანდოობისთვის კაშხლიანი ჰესები და ამავდროულად ჩვენ გვჭირდება განახლებადი მეტი უსაფრთხოების გაზრდისთვის განახლებადი ენერგიის სხვა წყაროები, როგორიცაა ქარი და მზე, თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენ ვიყოთ ადაპტირებული ახალი ეპოქისთვის. და ახალი ეპოქა შეიძლება დადგეს ეგრეთ წოდებული ბატარეების ეპოქა, ელექტროენერგიის შენახვის ეპოქა, როდესაც ქარი და მზე შესაძლოა ამ დროს უკვე უალტერნატივო გახდეს. მაგრამ ჩვენ თუ რაღაცა ფარგლებში რის შესაძლებლობას დღეს გვაქვს და სისტემამ გამოაცხადა ეს, რომ მას შეუძლია უახლოეს 2-3 წელიწადში 300 მეგავატამდე ქარი მიიღოს სისტემაში და 150 მეგავატამდე მზე და ამდენივე უახლოეს კიდევ 7-8 წელიწადში დაამატოს. ეს თუ არ გავაკეთეთ ჩვენ აქაც თუ არ წავედით ამ ქარისა და მზის მიმართულებით, აი იმ ეპოქისთვის როცა მე ვამბობ, ჩვენ ვიქნებით აბსოლუტურად მოუმზადებლები. ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენ გვჭირდება ენერგია, გვჭირდება ასე ვთქვათ, ცოდნა, გამოცდილება. დღეს ჰიდრო რატო არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც არის ჰიდრო მიზეზი, გარდა იმისა, რომ მათ გაცილებით მაღალი ეგრეთ წოდებული დატვირთვის ფაქტორი აქვთ, არის ის, რომ ეს არის უფრო როგორ თქვა, მეჩვარ ტექნოლოგიას ეძახიან, ანუ უფრო ზრდასრული და ჩამოყალიბებული. ჩვენ ამას ვაკეთებდით წლების განმავლობაში და ვიცით როგორ გავაკეთოთ, ხო? შესაბამისად, თუ ამ პერიოდისთვისაც ქარზე და მზეზე არ ვიქნებით მზად, იგივე პრობლემა გვექნება და ამ მიმართულებით სხვადასხვა ისეთი ქვეყნები, რომლებსაც გაზი აქვს ძალიან ბევრი, ხო, წავიდნენ იმიტომ სწორედ ამ მიზნით, რომ ხვალ და ზეგ ისინი იყვნენ ამ ახალი ტექნოლოგიებისთვის მზად და მათ ყავდეთ საინჟინრო ასე ვთქვათ, პერსონალი ისეთი, რომელსაც შეიძლება ამ კონკრეტული სადგურების მომსახურება. თეთრ ბოლო კითხვას დავსვამ და დაგითმობ სრულად ეთერს. 2025 წელი მახსოვს თუ სწორად მახსოვს გალტენდაგარეთის გაანგარიშებით, როცა დღეს არსებული რესურსებით ჩვენ შეგვიძლია გავუმკლავდეთ მაქსიმუმ და 2025 იქით უბრალოდ რეალურად აღარ გვჩება დრო იმისათვის, რომ რაიმე ფორმით მოწოდება და მოთხოვნა იყოს ერთმანეთთან შესაბამისობაში. მაგრამ ჰესები არ შენდება ერთ დღეში. გალტენდაგარის დასკვნაში არის ერთი დაშვება. აქ იგულისხმება, რომ თბოსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია არ არის იმპორტი. მე ასე ვერ შევაფასებდი, იმიტომ რომ ეს თბოსადგურები მუშაობს იმპორტირებულ გაზზე და ეს იმპორტირებული გაზი არის სუბსიდირებული. შესაბამისად, დღეს რო ჩვენ ეს თბოსადგურები გადავიყვანოთ ეგრეთ წოდებულ ისეთივე კომერციულ ურთიერთობებზე, როგორც არის ჰიდრო მაგალითად, ხო, იგივე სიფრთხეში გავიყვანოთ. მაშინ პრობლემა იქნება ფასთან დაკავშირებითაც და მეორე მხრივ არის უსაფრთხოების საკითხებიც, რომელიც უკავშირდება მეზობელი ქვეყნიდან შესაბამისი. ხო, ამიტომ ესეც მოდი ვთქვათ, რომ ესეც იმპორტია.
და საუკეთესო 2 მილიარდი კილოვატ-საათის ფონზე გვაქვს იმპორტი პირდაპირ მილიარდი ნახევარი გვაქვს პირდაპირ გაგებით იმპორტი ელექტროენერგიის, მოდი ვთქვათ 2 მილიარდი, რომელიც მოსადგურები გამოიმუშავებენ, ასევე იმპორტია, იმიტომ რომ ეს არის იმპორტირებული გაზი და ამიტომაც ჩვენ გვჭირდება სწორად და კარგად დანახვა, როგორ გავაფართოვოთ ჩვენი სიმძლავრეები იმისათვის, რომ მაქსიმალურად შევამციროთ იმპორტზე დამოკიდებულება, თუნდაც იმიტომ, რომ ეს საფრთხეებისთვის მთავრობა რამდენად სრულად და სწორ ენაზე აწვდის ინფორმაციას მოსახლეობას, რა რისკებზე შეიძლება იყოს საუბარი და ის რაც ალბათ მოხდა პანკიში და ის გამოხმაურებები უფრო მეტად, იმიტომ რომ პანკიში, მოდი ვთქვათ, რომ პანკიში რაც მოხდა, ეს არის იმ ადამიანების კონკრეტული ნებისმიერ ხეობაში, სადაც რაიმე ტიპის ინფრასტრუქტურული პროექტია, იქნება წინააღმდეგობა და ამ ადამიანების წინააღმდეგობა აბსოლუტურად გასაგებია. ეს ერთი საკითხია. მეორე არის გამოხმაურება, როგორც მოყვა ფართო აუდიტორიისგან, რომელიც ასევე ამბობს, რომ რადგან ეს ჰიდროები, გარკვეული ნაწილი ეს გამოხმაურება მაფიქრებს, რომ კომუნიკაციის პრობლემაა ნამდვილად და კარგად ვერ ხდება ახსნა და მიწოდება, რა პრობლემების წინაშე ვართ ენერგეტიკაში. ამაზე რო ყოფილიყო საუბარი ძალიან ბევრი, მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვანაირი გამოხმაურება იქნებოდა და სხვანაირი რეაქცია იქნებოდა. რა პრობლემა დღეს რამდენი დაგვრჩა, იმიტომ ვახსენე, რომ არ შენდება ერთ დღეში და ორ დღეში, არც განახლებადი ენერგიები და ალტერნატიული წყაროები, არც ჰესები არ შენდება რეალურად, არც ერთ წელიწადში და ორ წელიწადში ასე მარტივად არ იჭრება, დიდ ჰესებზე ვსაუბრობ. რამდენი დაგვრჩა იმისათვის, რომ გეგმა რომელიც არის უკვე ერთიანად ამუშავდეს და სისრულეში მოვიყვანოთ, იმისთვის რომ ერთ დღეს უბრალოდ შოქი არ ჩაქრეს. და ტელეფონის დატანა შეგვეცლოს. ცირა არის, მოდი სხვანაირად შევხედოთ. მოდი რისკებს შევხედოთ. მოდი დავხედოთ ჩვენს რუქას. ერთი, თქოს გვაქვს მოსადგურები, რომლებიც მოწყვლადია, იმიტომ რომ არის იმპორტირებულ გაზზე და მეორე მხრივ დავხედოთ რუქას, სად არის ჩვენი გენერაციის 1/3. ჩვენი გენერაციის 1/3 არის ენგურის და ვარნილჰაისის სახით ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ამ რისკებს თუ კარგად შევაფასებთ, მივხვდებით, რომ ჩვენ დრო აღარ გვაქვს. ფაქტურად აღარ გვაქვს დრო, იმიტომ რომ ხვალ და ზეგ უსაფრთხოებიდან გამომდინარე, კი არა და მეზობელი ქვეყნის აგრესიული პოლიტიკიდან გამომდინარე, ის რას მოიმოქმედებს, ჩვენ თითოეული ამ მოქმედებაზე უნდა გქონდეს ადეკვატური სცენარი და მომზადებული ვიყოთ. სამწუხაროდ ჩვენ ახლა აბსოლუტურად მომზადებლები ვართ და ერთი ენგურჰესის გაჩერებაც გამოიწვევს კოლაფსი დღეს საქართველოში. იმიტომ რომ იმ 4 მილიარდიდან მართალია 4 მილიარდზე მეც გამოიმუშავებს ნახევარი მიდის საფრთხეებში, მაგრამ მეორე ნახევარი მოდის საქართველოში და ეს არის მნიშვნელოვანი რესურსი, არა მარტო ენერგეტიკული თვალსაზრისით, არამედ ფასთა შეწოვნის თვალსაზრისით, რომ ფასი იყოს შედარებით დაბალი საყოფო ცხოვრება მოხმარებლისთვის. ამიტომ ეს იქნება სრული კოლაფსი. ჩვენ დრო არ გვაქვს და ეს დრო თუ არ გვაქვს, უნდა დროულად უნდა ვიფიქროთ და აბსოლუტურად მართალი ხარ. ჩვენ განვიხილავდით ამას წინათ კანონს განახლებადი ენერგიის წყაროებიდან ელექტროენერგიის გამომუშავების მხარდაჭერის შესახებ, ცოტა ვრცელი სახელი აქვს, რომელიც თავისთავად ეფუძნება ევროპულ დირექტივას, სადაც ბოლოში წერია, რომ საქართველოს მთავრობა წამახალისებელ ღონისძიებებს და მექანიზმებს ჯერ ეწერა 24 თვე, მე დაწიეს 15 თვე, მე ჩვენი აქტიური მოთხოვნით კიდე 12 თვეზე დაიწია, მაგრამ არ არის საკმარისი ეს, იმიტომ რომ თითოეული მექანიზმი, რომელიც უნდა შემოვიღოთ წახალისების მიზნით, არის სწორი სიგნალი ინვესტორისთვის. თუ ეს სიგნალები არ იქნა, ინვესტორი არ მოვა. და თუ კი 12 თვის მერე იქნება ეს სიგნალი და 12 თვის მერე ვეტყვით, რომ აი ესეთი ტიპის ფიდინგ პრემიუმი იქნება თუ ეს არის გარანტირებული შესყიდვასთან დაკავშირებული ერთადერთი მექანიზმი გარანტირებული შესყიდვას გარანტირებული სიმძლავრის გარანტირებული შესყიდვის შესახებ, რომელიც 2017 წლის სავალიდო ფონდთან გაფორმებული მემორანდუმით შეჩერდა. და ბოლო ორი წელი ეს არის თუ არა მიზეზი, რომ ინვესტორების ხრივ მათ შორის ინტერესმა იკლო ამ რაცაც და ადგილობრივი ინვესტორებიც კი მე მახსოვს თქვენ ეთერში იყო საუბარი იმაზე, რატო შემცირდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ენერგეტიკაში. ერთ-ერთი მიზეზი არის ეს, რომ არა გვაქვს ძალიან გრძელვადიანი და სწორი გეგმები არა, მექანიზმები. ინვესტორს არ ვეუბნები ჩვენ, რომ აქ რომ მოხვალ ჩადებ ინვესტიციას ენერგეტიკაში, რა უკუგება გექნება. იმიტომ არ იცის იმან, რა მექანიზმები იარსებებს.
ამას აქვს ობიექტური მიზეზი, იმიტომ რომ რეფორმა მიდის და ჯერჯერობით ეს დუღილის პროცესია და სხვათა შორის ერთ-ერთი შეფერხება ამისი იყო ამ პროცესების იყო ენერგეტიკის სამინისტროს გაუქმება და ეს იყო დიდი შეცდომა რეფორმების დროს ამის დროს გაუქმება გამოიწვია ის რომ ჩვენ 1-2 წელით ჩამორჩით დინამიკას. ანუ ცალკე სახელის არსებობა რატომ იყო ასეთი მნიშვნელოვანი? მე გეტყვით სხვა, დღეს მაგალითად ქალბატონი ნათია როცა იყო მოადგილე, ქალბატონი ნათია იყო ძალიან აქტიური, მაგრამ ქალბატონი ნათია რომ გავიდოდა ქვეყნის გარეთ, ერთი კვირა იყო სრული პარალიზება, იმიტომ რომ თუ კი ადრე იყო მინისტრი, რამოდენიმე მოადგილე. სტრუქტურული პრობლემა ხო არის, მაგას ანუ შეიძლება რომ სამინისტროში არსებობდეს კადრი ან თქოთ ჯგუფი, რომელიც ხო, ну შეიძლება მაშინ თუ იგივე რაოდენობის ხალხს ტოვებ ან ვის რაოდენობა ხალხი საჭირო ყოფილა, ხო? რეალურად ეკონომიკის სამინისტრო როდესაც განსხვავდა შემცირება კადრების ხალხით არ მომხდარა, ხო? ანუ ენერგეტიკის სამინისტრო 100 ადამიანი იყო, მე მგონი რამდენი ადამიანი იყო და რამდენი არის ორი დეპარტამენტი დატოვეს და ამ ორი ადამიანის ამ ორი დეპარტამენტის ხელმძღვანელის კისერზე გადადის ყველაფერი, რო შეხვიდეთ კაბინეტში, ასე უწყიათ საბუთები და ფიზიკურად ვერ ასწრებენ პასუხების გაცემას. ანუ ეს მე რის თქმა უნდა რომ ბიზნესი მაგალითად ჩვენ ყოველთვის უყურებთ ბიუჯეტში თანხები როგორ იხარჯება და გვინდა რომ ეს იყოს ოპტიმალური, მაგრამ თუ კი ჩვენ ვიხდით ამ გადასახადებს და სერვისს ვერ ვიღებთ, უკვე კითხვის ნიშნებს ვსვავთ, რომ სერვისი არ აქვს შესაფერისი და თუ არ აქვს შესაფერისი, ესე იგი ეს დანაზოგი არ ყოფილა ოპტიმალური. ანუ არ იყო სწორი სამინისტროს გაუქმება, ამას ვამბობ. მეორე მხარეზეც რომ ვისაუბრეთ, უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები რა გავლენას ახდენს თავად ადგილობრივ მოსახლეობაზე, რა ბენეფიტები შეიძლება იყოს, ის რასაც მიიღებს ადგილობრივები, იგივე ჰესების აშენებით, ინვესტორების შემოსვლით, იქ რაღაცა ბევრი მოვისმინეთ ბოლო დღეების განმავლობაშიც იმაზე, რომ რაღაცა ჭები დაშრება, წყალი არ ექნებათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეალურად რა ხდება, რა პროცესები შეიძლება წარიმართოს იგივე პანკესის ხობაში და რა არის? იცი რა, მოდი ასე ვთქვათ, რომ ნებისმიერი გავლენა არის ადგილის სპეციფიკური ადგილის მიხედვით, ესე ყველაზე ვერ განვაზოგადებთ, მაგრამ ზოგადად ის რომ მოდინებაზე მომუშავე ჰესი მუშაობს შემდეგი პრინციპით. მას არა აქვს დაგუბება, ის იღებს წყალს მდინარიდან, მილში ეს წყალი მოედინება, რატომ მილში? იმიტომ დაწნევა თუ არ შეიქმნა, ამასთანავე მილში რატომ მოდისო? იმიტომ რომ დაწნევა თუ არ შეიქმნა, ის ტურბინას ვერ დაატრიალებს და ტურბინა მერე გენერატორს ვერ დაატრიალებს. შესაბამისად, ეს წყალი გენერატორს ატრიალებს და მერე ბრუნდება უკან მდინარეში. გარკვეული მონაკვეთი მდინარის წყლის გარკვეული ნაწილი აკლდება, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოდი ასე ვთქვათ, რომ იმ ადგილიდან რამდენადაც მე ვიცი და რაც ჩვენ დეველოპერთან ქონდა საუბარი და დეველოპერი ასევე ჩვენი ასოციაციის წევრია და ამიტომ ვცდილობ და მხარი დაუჭიროთ მას ასე აქტიურად. იქ იმ წერტილიდან, წყალაღების წერტილიდან ჰესის სადგურამდე დაახლოებით კიდევ დამატებით 3 შენაკადი აქვს მდინარეს და შესაბამისად იქ საუბარი რომ წყალი არ იქნება, არ არის სწორი და მიზანმიმართული შეცდომა შეყვანა ამ ადამიანების. და ბუნებრივია ხა ეს დამოდინებას ჰესები ამ პრინციპით მუშაობს, სხვა პრინციპი არ არსებობს. თემა არის ესეთი, რომ ნებისმიერი ინფრასტრუქტურული პროექტი, ხიდის გაგება, გზის გაყვანა, ასფალტის დაგება ახდენს გავლენას გარემოზე. თემა არის, რომ ჩვენ მას შევთანხმდეთ, რომ თუ ჩვენ ეს გვჭირდება და ჩვენ მე მგონი პირველი ნაწილი სწორედ იმაზე ვსაუბრობდით, რომ ჰესები, მცირე ჰესები ჩვენ არის აუცილებელი, მაგრამ ცხადი არასაკმარისი, მაგრამ ხო არის აუცილებელი. შესაბამისად, გარკვეული გავლენა მათ ადგილზე ექნებათ. ეხლა უნდა ვიფიქროთ, ეს გავლენა როგორ შევამსუბუქოთ. თუ არის ბუნებაზე გავლენა, რა გავაკეთოთ, რომ ნაკლები იყოს. თუ არის ადამიანებზე რაიმე შემხებლობა, იმიტომ რომ აქ ამ შემთხვევაში არ არის პირდაპირ შემხებლობა ადამიანებთან, მაგრამ არის სხვა პროექტები, სადაც პირდაპირ მიწა უნდა გამოისყიდო მათი ან რაღაცა საცხოვრისი არეალს ვეხები და ამ შემდეგ, ხო? აი რა დაუკომპენსიროთ, რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ამ ადამიანებს არ კონდეთ ეს განცდა, რომ ისინი იჩაგრებიან. ბუნებრივია ერთი არის დასაქმება. და მშენებლობის დროს ეს ადამიანი საქმდებიან. მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი თუ მეტად არა არის ის გადასახადები, რომელსაც ეს კონკრეტული ჰესი ქონების გადასახადის სახით მაგალითად იხდის ადგილობრივ ბიუჯეტში. მაგრამ აი ეს არის სწორედ ეგრეთ წოდებული ძაღლის თავი დამარხული. ადგილობრივ ბიუჯეტში ესენსები ესე პირდაპირ ამ თანხას არ იხდიან. ეს თანხები მიდის ცენტრალურ ხელისუფლებას მიაქვს და მე აუთანაბრებს, რომ არ იყოს მუნიციპალიტეტებს შორის განსხვავება და უბრუნებს უკან.
აი იმ ადამიანს, ვისაც უშუალოდ ჰესის გვერდზე ცხოვრობს, არ აქვს განცდა, რომ ეს თანხა, რომ ვეუბნები ჩვენ, აი თანხა შემოვა, კაცო და იქნება ბიუჯეტში და არა განცდა, რომ ეს მისთვის არის ეს თანხა. ამიტომ ვამბობთ, ცენტრალიზების ის ნაწილი, რომ ამიტომ ვამბობთ, ახლა არ უნდა ჩაყვეთ. ამიტომ ვამბობთ, არა, ვამბობთ, რომ კეთილი იქნებოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ და თუ კი ჩვენ გვჭირდება ხესები, მაშინ მიტიგაცია ეგრეთ წოდებული შემსუბუქება ამათი მოახდინა შემდეგი ფორმით, რომ ამ თანხის ნაწილი სულ მცირე 50% პირდაპირ უნდა წავიდეს ამ ადამიანების ინფრასტრუქტურული, სოციალური განათლების პროგრამების დასაფინანსებლად. მე არ ვამბობ, რომ ეს არის ის იდეა, რომელთაც ჩვენ ამ ადამიანების განწყობას უცებ ერთ დღეში შევცვლით, მაგრამ ამ ადამიანს უნდა გაუჩნდეს განცდა, რომ ისინი არიან ეგრეთ წოდებული, როგორ გითხრათ, შეახოთ მეწილეები ამ ხესის, რომ იქიდან შექმნილი დოვლათი სიკეთე რაღაცა მათ ხდებათ. კიდევ ვარს გეტყვით, მაგალითად ჩვენ რო გურიაში რაღაცა ერთ-ერთი ასეთი მცირე პროექტი გვაქვს 5 მეგავატიანი გურიაში, ხო? იქ ჩვენ ცენტრალური ხელისუფლებისგან ვიყიდეთ, კი არ ვიყიდეთ, აღრაგობის უფლებით მივიღეთ მიწა და რო უნდა ვიხადოთ თანხა ეს ადგილობრივ ბიუჯეტში არ წავა. რატო არ შეიძლება ეს მიწა გადავიდეს მუნიციპალურ საკუთრებას და მათ უხადოთ ეს იჯარის თანხები და ეს თანხა წავიდეს მე ამ მოსახლეობის სოციალური პრობლემების მოსაგვარებლად. იმიტომ რომ თქმა იმისა ყველაზე მარტივი არის ყველა ამას ლაპარაკობს, აი ბოლო განსაკუთრებით ეს ბოლო 2-3 დღეა ეს ბოდიში და გაქსუებული ინვესტორები მივიდნენ და ეს თანხები მილიონებს შეულობენ დახარჯონ ხალხნო. თუ კი ინვესტორს უკუგება რაღაცა მინიმალური იმ თანხას რასაც ჩადებს არ ამოიღებს, ის ინვესტიციას არ განახორციელებს და ჰესი არ გვექნება. ეს ერთი შევთანხმდეთ. ეხლა მეორე, თუ კი დანახარჯები გაიზარდა, ეს გაიზარდა აღისახება ტარიფებს. ჩვენ შეგვიძლია ძალიან მაგალითად საუბარი იყო, რატო ვიღებთ 80 და 90% წყალს და არ ვიღებთ 20%-ო. 20%-ს ავიღებთ, პრობლემა არ არის, მაგრამ მოდი უთხრათ მოსახლეობას პირდაპირ, მაგ შემთხვევაში ტარიფი 5 ცენტი კი აღარ იქნება, იქნება 10 ცენტი. და თუ კი ჩვენ ასეთ სტანდარტებზე წავალთ, უნდა აუხსნათ მოსახლეობას. გერმანიაში ეს აუხსნეს და გერმანიაში იქ 20 და 22 ცენტს იხდიან, იმიტომ რომ მათ უთხრეს ატომური ელექტროსადგურები გინდათ? თუ ეს არა, მაშინ უნდა წავიდეთ ქარზე და მზეზე. ქარი და მზე მაშინ ძალიან ძვირი იყო. 20-22 ცენტზე ავიდა. შეგნებულად გააკეთა. მაშინ თქვათ, კი ბატონო, პრობლემა არ არის, რომ არ გვინდა ესეთი ტიპის ჰესები, ან კიდევ უფრო სხვასთან გავამკაცროთ ევროკავშირის სტანდარტები, რაც არის იმაზე უფრო მაღალი სტანდარტები დავაწესოთ, მაგრამ ტარიფები გაიზრდება და მოსახლეობამ თქვას თვითონ არის თუ არა მზად გადაიხადოს იმაზე ორჯერ მეტი იმის ანაცვლოდ, რომ ესეთი ტიპის ჰესები არ აშენდეს. და უცვლელია ფაქტობრივად მოცემულობა, რომ ჩვენ გვჭირდება მეტი ელექტროენერგია და გვჭირდება ეს ნებისმიერი ეს უკვე მოცემულობაა და ამაზე დანარჩენი სალაპარაკო და დარძნობილ ამასთან დაკავშირებით კიდევ არაერთხელ ვისაუბრებთ. მადლობა ლევან მეფხოძესა, თათია ჩაფიჩაძეს. ლევან მეფხოძე საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე გსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო ბანკის ხეობაში მცირე ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებულ პროცესებს გამოეხმაურა და განცხადება გაავრცელეს, რომლითაც ისინი მიესალმებიან დიალოგის გზით ბანკის ხეობის ადგილობრივ მოსახლეობასთან კონსენსუსის მიღწევას. სამინისტრო აღნიშნავს ამავე განცხადებაში, რომ კომპანია ალაზანი ენერგიის დამფუძნებელია ქართული კომპანია Pirveli, რომელსაც განხორციელებული აქვს მრავალი წარმატებული ენერგეტიკული პროექტი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, მათ შორის ჰიდროელექტროსადგური ბანკის ხეობაში. კომპანიის მესოურები კი იცნობენ ხეობის თავისებურებას, ამასთან კომპანია Pirveli ხეობის ერთ-ერთი მსხვილი დამსაქმებელია. თავად კომპანია Pirvelis აღმასრულებელი დირექტორი ლაშა იორდანიშვილი კი ამბობს, რომ სანამ ბანკში არასამთავრობოები გამოჩნდებოდნენ, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით ჰესების აშენების წინააღმდეგები არიან, ადგილობრივებს არანაირი პრეტენზია არ ჰქონიათ. ბიზნესი ახლებებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ეკონომიკის სამინისტრო ბანკის ხეობაში ჰესების მშენებლობის საკითხზე გუშინ განცხადებას ავრცელებს. 2017 წელს საქართველოს მთავრობამ მცირე ჰესების ხადორი 3-ის და სამყურაწყალი 2-ის ინვესტორ კომპანიას ალაზანი ენერგიის მხოლოდ მას შემდეგ გაუფორმა მემორანდუმი ამ განცხადების მიხედვით და გასცა მშენებლობის ნებართვა, რაც ყველა სახელმწიფო უწყებამ თავისი კომპეტენციის ფარგლებში პროექტი დადებითად შეაფასა. ამავე განცხადებაში აღნიშნულია, რომ შესრულდა კანონით დადგენილი ყველა პროცედურა,
რომელიც მსგავსი პროექტის შესახებ ადგილობრივი მოსახლეობის ინფორმირებას ითვალისწინებს. აღსანიშნავია, რომ ალაზანი ენერგიის დამფუძნებელია ქართული კომპანია Pirveli, რომელიც საქართველოს ბაზარზე წარმატებით ოპერირებს, განხორციელებული აქვს მრავალი ენერგეტიკული ობიექტი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, მათ შორის ჰიდროელექტროსადგური პანკისის ხეობაში. კომპანიის მესოურები იცნობენ ხეობის თავისებურებას, ამასთან კომპანია ხეობის ერთ-ერთი მსხვილი დამსაქმებელია. ამდენად ალაზანი ენერგიის ხელმძღვანელობამ თავიდანვე აქცენტი ადგილობრივ მოსახლეობასთან დიალოგზე აიღო და 2017 წლიდან დღემდე სხვადასხვა ფორმატში არაერთი შეხვედრა გაიმართა პროექტის მიმართ მოსახლეობის დამოკიდებულების პოზიტიურად ჩამოყალიბებისათვის. 2019 წლის 19 აპრილს კი ინვესტორმა კომპანიამ Pirveli ალაზანი ენერგიმ, რომელიც ჰესის მშენებლობის დაწყებას გეგმავდა, წერილობით მიმართა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს და ითხოვა დახმარება, რათა სამინისტროს სამშენებლო სამუშაოების მშვიდ და უსაფრთხო გარემოში ჩატარების უზრუნველყოფა მოეხდინა. გამომდინარე იქიდან, რომ არსებობდა მსგავსი პრეცედენტები, მათ შორის საქართველოს სხვა რეგიონებში მიმდინარე პროექტებშიც, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ შემდგომი რეაგირებისათვის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართა, რათა დაცული ყოფილიყო მშენებლობის პროცესში ჩართული პერსონალის უსაფრთხოება. ნათქვამია განცხადებაში, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ გუშინ გაავრცელა. ამ დროისათვის კი ხადორის 3 ჰესის მშენებლობა დროებით შეჩერებულია. ახლა ჯერ უკვე მთავრობაზე და ინვესტორებზე ამ დრას შესთავაზებენ ისინი დამატებით პანკისის ხეობის მოსახლეობას ისეც, რომ ობიექტის მშენებლობა გაგრძელდეს. გუშინ ენერგეტიკის დარგის წარმომადგენლები შეიკრიბნენ, სადაც პანკისში განვითარებული მოვლენების შეფასდა და გამოსავალზე დაიწყო მსჯელობა. ენერგეტიკის დარგის წარმომადგენლები თავის მხრივ აცხადებენ, რომ მოსახლეობასთან კომუნიკაცია კიდევ უფრო უკეთესი უნდა იყოს. განახლებადი ენერგიების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი აღნიშნავს, რომ ადგილობრივებს უნდა ჰქონდეთ ნათელი წარმოდგენა იმის შესახებ, თუ რატომ სჭირდება საქართველოს ახალი ჰიდროელექტროსადგურები, რომ ქვეყნის ენერგომოხმარება და შესაბამისად იმპორტირებული ენერგიის წილი იზრდება, რაც ქვეყნიდან დოლარით გადინებას იწვევს. ეს კი თავის მხრივ ეროვნულ ვალუტას და ეკონომიკის უსაფრთხოებაზე უარყოფითად მოქმედებს. არავინ არ გვისმენს. არ გვინდა და არ გვაინტერესებს ზუსტად ეს მიდგომის წინააღმდეგ ვარ ჩვენ და დღეს გვინდა გამოვიდა და ვთქვა რომ ვისაც ესეთი მიდგომა აქვს რომ არ მაინტერესებს, არ მინდა, ის არის ეწინააღმდეგვა ყოველგვარ პროგრესს. ჩვენ გვინდა ზუსტად მოვიწვიოთ დიალოგის მაგიდასთან და გვანახოს ხალხმა რატო ეწინააღმდეგებიან ესე მცირე, სუფთა განახლებად ენერგიას. არ შეიძლება 5 მეგავატიანმა ჰესმა გამოიწვიოს კატასტროფა ან რაღაც დანგრევა. ამ შეხვედრის შემდეგ დარგის სპეციალისტების ნაწილი გამოთქვამდა მზადყოფნას, რომ პირადად ჩაერთონ მოსახლეობასთან დიალოგის პროცესში და მათ პროფესიული კონსულტაცია გაუწიონ. ახსნან რა გავლენა აქვს ამა თუ იმ ჰესს გარემოზე და ეკონომიკაზე. მათ შორის არის ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტის დეკანიც, რომელიც გიარაბიძე, რომელიც აღნიშნავს, რომ ის თავად იქნება თუ სურვილი გაჩნდა მონაწილე ამ მოლაპარაკებებისა. მიგაჩნია, რომ სახელმწიფომ ცენტრალურმა ხელისუფლებამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ეს თანხები, რომელიც უკავშირდება ქონების გადასახადს, მისცეს ადგილობრივ მოსახლეობას ნაწილი მაინც იმისთვის, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ ის, ვისაც გარკვეული შემხებლობა აქვს ჰესებთან, გარკვეული სარგებელი, კიდევ უფრო მეტი სარგებელი ნახოს, არა ერთჯერადად მშენებლობის დროს, სადაც დასაქმებულები არის, ანუ მრავალჯერადად წლების განმავლობაში 5 მეგავატიან ხეზე 250,000 ლარია და თუ კი ჩვენ დავასუბსიდირებთ სოფლის მეურნეობას ამ მოსახლეობის თუ დავასუბსიდირებთ იმ პრობლემების მოგვარებას, რომელიც ამ ადამიანებს აქვთ, მე მგონი ეს პრობლემები აღარ იქნება და ეს მოსახლეობა პირიქით მხარს დაუჭერს ამ ხესების მშენებლობას. ყაზახეთში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში კი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ენერგეტიკის მინისტრთან გამართა შეხვედრა, რომლის დროსაც მხარეებმა ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. ყაზახეთი, რომელიც მსოფლიოში ნავთობის მსხვილი მომპოვებელი და რეგიონულ ბაზარზე ნავთობპროდუქტების ერთ-ერთი ძირითადი მიმწოდებელია, გეგმავს სატრანზიტო მარშრუტების დივერსიფიკაციას და სამხრეთ კავკასიაზე გამავალ დერეფანში საკუთარი პროდუქციის ტრანზიტის გაზრდის შესაძლებლობებს. საქართველოში ბავშვების სისხლში ტყუის შემცველობის კვლევის პრეზენტაცია უნდა გაიმართოს დღეს. საუბარი არის 2-დან 7 წლამდე ბავშვის სისხლში ტყუის შემცველობაზე, სადაც ქვეყნის მასშტაბით ჯამში 1578 ბავშვის ვენური სისხლის ნიმუში არის გამოკვლეული და ის ევროპის წამყვან ლაბორატორიაში იტალიაში გაიგზავნა. კვლევის მიზანი ინფორმაციის მოპოვება იმის თაობაზე, თუ როგორია საქართველოში ბავშვების სისხლში ტყუის შემცველობა. ტყუის მინიმალური ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო კონცენტრაცია ადამიანის ორგანიზმში არ არის დადგენილი.
წარდგენილი, თუმცა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციების შესაბამისად გარკვეული ინვესტიციები უნდა დაიგეგმოს, როდესაც ვენურ სისხლში ტყუის შემცველობა ტოლია ან აღემატება 5 მიკროგრამს დეცილიტრზე. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ფარგლებში კი ჩინეთმა საქართველოს ტექნიკა გადასცა, შეხვედრა სოფლის მეურნეობის სამინისტროში შედგა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ამ შეხვედრაზე საქართველოსა და ჩინეთის მთავრობას შორის გადაცემული ტექნიკის მიღების დოკუმენტი ოფიციალურად არის უკვე გაფორმებული. პროექტის აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის აღჭურვილობა ფარგლებში ხელი სოფლის მეურნეობის მინისტრმა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა საქართველოში მოაწერეს ხელი. ეს ოფიციალურად მოეწერა ხელი ჩინური დახმარების მიღებაზე. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკამ საქართველოს მორიგი დახმარება მოუჩინა სპეცტექნიკის კუთხით, ჩვენი 40 ერთეული მაღალი გამავლობის სპეციალური შემასწავლებლები, მათ შორის ტრაქტორები, რომლებიც დაგვეხმარება აზიურ ფაროსანასთან და სხვა დაავადებებთან ბრძოლის ღონისძიებებში. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას ადრეც არაერთი დახმარება აქვს გაწეული ჩვენი ქვეყნისთვის და ვფიქრობ, რომ ეს არის დემონსტრირება ჩვენ ქვეყანას შორის მჭიდრო მეგობრობისა და თანამშრომლობისა. აქცია გაიმართა გუშინ სახელმწიფო კანცელარიასთან. ელექტრომობილების მეპატრონეები პრემიერ-მინისტრთან ითხოვდნენ შეხვედრას. თვითდასაქმებულები მიმართავენ მთავრობას, რომ ტურისტულ სეზონზე მუშაობის უფლება მათ მიეცეთ, რათა ფინანსური ვალდებულებები, რომლებიც მათ აქვთ აღებული, შეძლონ და გაისტუმრონ. საუბარი არის მათ შორის ბულვარში გასასაერნებელი ტექნიკის შესაძენად აღებულ ვალდებულებებზე, რომელიც აჭარიდან ჩამოსულმა აქციის მონაწილეებმა მედიას გაუზიარეს. აქციის მონაწილეები მთავრობის ადმინისტრაციასთან მივიდნენ მოტოციკლეტებით და კვადროციკლებით, გამოფენის პლაკატები. შეგახსენებთ, რომ ბათუმის საკრებულოს გადაწყვეტილებით 1 მაისიდან ბულვარის ტერიტორიაზე ელექტრომობილებით გადაადგილება აკრძალული იქნება. ადმინისტრაციასთან მოტოციკლებითა და კვადროციკლებით. საქართველოში აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტი U4 Climate დაიწყო. პროექტი ევროკავშირში კლიმატისათვის ისეთ ქვეყნებში ხორციელდება, როგორიც არის აზერბაიჯანი, ბელარუსი, მოლდოვა, საქართველო, სომხეთი და უკრაინა. U4 Climate-ის უმთავრესი მიზანი კლიმატთან დაკავშირებული პოლიტიკის და კანონმდებლობის გაუმჯობესება და ასევე კლიმატის ცვლილებების უარყოფითი გავლენის შემცირებაა. პროექტის ბიუჯეტი ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის თანადაფინანსებისგან არის შედგენილი. ევროკავშირი ამ მიმართულებით პროექტზე 8 მილიონ ევროს გამოყოფს. კლიმატის ცვლილება ჩვენი კაცობრიობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევაა. ზოგადად ამბობენ, რომ ჩვენი თაობა იქნება პირველი, რომელიც შეძლებს სიღარიბის შემცირებას და ბოლო თაობა, რომელსაც თეორიული შანსი აქვს შეაჩეროს ან გაუმკლავდეს კლიმატის ცვლილებებს. ასე რომ ასეთი პროექტების განხორციელება საქართველოში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან სწორედ საქართველომ გამოსცადა საკუთარ თავზე კლიმატის ცვლილებების მძიმე შედეგები. 12 მილიარდი ამერიკული დოლარი და 152 ადამიანის სიცოცხლე. ეს ის შედეგებია, რომელიც ქვეყანამ კლიმატის ცვლილებების შედეგად მიიღო. ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის და მისი მომავლისთვის კი ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ კლიმატის ცვლილებებთან გამკლავება. იმ ფონზე, როდესაც კლიმატის ცვლილების საკითხები არის ძალიან აქტუალური, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მთელ მსოფლიოში, ევროკავშირი დაეხმარება ქვეყანას, რომ ყველა სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ კლიმატის ცვლილების პრობლემების მოსაგვარებლად და ასევე სამოქმედო გეგმები, რომელიც სწორად უნდა დავსახოთ იმისათვის, რომ ადეკვატური პასუხი ქონდეს ქვეყანას კლიმატის ცვლილების გამოწვევებისადმი, სწორედ აი ამ მიმართულებით იქნება გაწეული დახმარება მნიშვნელოვანი ამ პროექტის ფარგლებში და ასევე რეგიონული კონტექსტში თანამშრომლობის კუთხით. ამერიკას, მექსიკას და კანადას შორის განახლებული სავაჭრო შეთანხმება და ამ შეთანხმებაზე საუბარი დიდი ხანია მიმდინარეობს, თუმცა Fox Business-მა გამოქვეყნა კონკრეტული რიცხვები და სარგებელი, რომელსაც ქვეყნები მიიღებენ ხელშეკრულების ამოქმედების შემდეგ. ლევან თაღიაშვილი გვეტყვის ახლა ვრცლად მის შესახებ, რომელიც კვლავ გვერდება საქმიანი დილის ეთერში. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დონალდ ტრამპს კრიტიკოსები ჯერ კიდევ საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში არ აკლდა, თუმცა მისი მიღწევები განსაკუთრებით ეკონომიკურ საკითხებში ხანდახან ძალიან ნათელია და მის რიცხვებში გაზომვაც შესაძლებელია. ტრამპმა პრეზიდენტობის პერიოდში არაერთხელ აღნიშნა ქვეყნის უსამართლო დამოკიდებულებაზე ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ, იქნებოდა ეს ჩინეთი, ევროკავშირის სახელმწიფოები, მექსიკა თუ კანადა. სწორედ ამ უკანასკნელთა სავაჭრო შეთანხმების გაუქმებით ემუქრებოდა ამერიკის პრეზიდენტი და ამ უკანამ ფაქტია შედეგი გამოიღო, როგორც Fox Business-ი წერს, ახალი შეთანხმების მიხედვით ამერიკის ეკონომიკა მისი ორი მეზობლისგან დამატებით $68 მილიარდ მიიღებს და ჯამში 176
16,000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება. კვლევა, რომელშიც ეს რიცხვები აღნიშნული, საერთაშორისო ვაჭრობის კომისიამ გამოაქვეყნა რამდენიმე დღის წინ, როგორც კვლევაში აღნიშნული, ახალი შეთანხმება თითქმის ყველა ინდუსტრიაზე მოახდენს გავლენას, მაგალითად გაიზრდება წარმოება, ექსპორტი, ანაზღაურება და დასაქმება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ამერიკის ექსპორტს და გადაზიდვებს კანადასა და ამერიკაში, ის შესაბამისად 5.19%-ით და 6.7%-ით გაიზრდება. ექსპორტი $19 მილიარდ გადააჭარბებს, გადაზიდვები მექსიკაში კი $14 მილიარდ. სარგებელს ხადია შეთანხმების სხვა წევრებიც მიიღებენ, მაგალითად კანადიდან ამერიკის ექსპორტი 4.8%-ით გაიზრდება, მექსიკიდან კი 3.8%-ით. მიუხედავად ამისა, ყველაფერი ისე არ მოგვარდა, როგორც ამას ტრამპის ადმინისტრაცია ელოდა, რადგან ავტოინდუსტრიაში 76,000-ის ნაცვლად 28,000 სამუშაო ადგილი შეიქმნება, რაც კვლევის მიხედვით ამერიკაში ავტომობილების მოხმარებას შეამცირებს და ფასებიც მცირედით მოიმატებს. ახალ შეთანხმებას დადებითი გამოხმაურება მოჰყვა საკანონმდებლო ორგანოშიც. სენატორი ჩაკ გრასლი აცხადებს, რომ შეთანხმება უფრო სამართლიან პირობებს შესთავაზებს ამერიკის მოქალაქეებს, ასევე გაუმჯობესდება ბიზნესის მდგომარეობას, რადგან ახალი ხელშეკრულება ძირითადად სავაჭრო ტარიფების გაუქმებაზე და გამარტივებაზეა ორიენტირებული. რაც შეეხება ბიზნესს, მეწარმეთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტმა ლინდა დემპსიმ აღნიშნა, რომ ახალი პირობები იმ 2 მილიონ ადამიანს დაეხმარება, რომელიც ექსპორტზე დამოკიდებულ წარმოებში მუშაობენ. აქვე გეტყვით, რომ 2017 წელს სამ ქვეყანას შორის საوجრო ბრუნვა $1 ტრილიონ 200 მილიარდი იყო. ამერიკის, მექსიკის და კანადის შემდეგ ახლა საქართველოსთან დაკავშირებით სავაჭრო ანგარიშებს უნდა გადავხედოთ. 2019 წლის იანვარ-მარტში ქვეყანაში საქონლის საგარეო სავაჭრო ბრუნვა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 1.1%-ით ნაკლები შეადგინა. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 2019 წლის პირველ 3 თვეში საგარეო სავაჭრო ბრუნვის 41.2% იყო და ამავე დროს საინტერესოა და არც ისე გასახარი ტენდენცია, რომლის მიხედვითაც ბოლო განახლებული მონაცემებით საქართველოს საგარეო ვაჭრობა ევროკავშირში შემცირებულია და ესეთში კი გაზრდილი. დეტალურ ანალიზ გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი ევა ბოჭორიშვილი შემოგთავაზებს, რომელიც უკვე საქმიანი დილის სტუდიაში ევა დილა მშვიდობის მოგესალმები. ჩვენც ვიწყებთ ვაჭრობით, მაგრამ ბევრად განსხვავებული ვახთ რიცხვები, მასშტაბები ყოველ შემთხვევაში, რომელზეც ახლა ლევარი საუბრობდა. როგორ იყო მონაცემი პირველი 3 თვის და მარტის განსაკუთრებით? ამ ეტაპზე შევაჯამებ მარტისთვის მონაცემებს. პირველად, ძალიან საინტერესო იყო და რამდენიმე ტენდენცია გამოკვეთილი. პირველი ის, რომ საგარეო მოთხოვნა საქართველოში წარმოებულ პროდუქციაზე მაღალი რჩება, ექსპორტი მარტში გაიზარდა 12%-ით, ეს ტენდენცია გრძელდება, თუმცა იმპორტია შემცირებული 12%-ით და ჯამურად მარტში გვაქვს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, სავაჭრო დეფიციტის 25%-ით არის გაუმჯობესებული. ეხლა რა ტენდენციებია თვითონ ექსპორტში? ექსპორტში მარტში ყველა ძირითადი პროდუქციის ექსპორტი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ეს საქონელია სპილენძი, ფერეშინადნობები, ავტომობილები, მედიკამენტები და ღვინო და აქ გამოვყოფდი ერთ ტენდენციას, პირველ კვარტალს ჯამურად რო უყურებთ. სხვა სურათი გვაქვს, მარტში ცოტა არის შეცვლილი სურათი, კერძოდ ის, რომ ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებით წინა თვეებში ექსპორტი ეცემოდა, თუმცა მარტში გვაქვს ზრდა, დაახლოებით 1%-ით გაიზარდა და ძირითადად ახლა რო შევხედოთ ქვეყნებს, ბულგარეთში და რუმინეთში არის მნიშვნელოვნად გაზრდილი ექსპორტი. ეს არის განსხვავებული ის ხარჯზე არის ეს. ძირითადად ხდება ხოლმე დეტალური სტატისტიკა თვითონ ქვეყნებში რა პროდუქცია გადის, არ არის ხელმისაწვდომი, თუმცა ძირითადად რო ვაფასებთ ხოლმე, აქ გადის ხოლმე სპილენძი და აი გარკვეული ასეთი ტიპის საქონელი. ეხლა რაც შეეხება დსთ-ს მიმართულებას, აქ ესე იგი ზრდა გრძელდება, მარტში დაახლოებით 26%-იანის დაგვქონა დსთ-ს მიმართულებით, რომელიც მთელი ექსპორტის 50%-ს შეადგენს და სხვა ქვეყნების მიმართულებითაც მნიშვნელოვანია ექსპორტის ტენდენცია, იმიტომ რომ ვიცით, რომ თურქეთში ბოლო თვეებია ექსპორტი მნიშვნელოვნად შემცირდა, რომელიც სხვა ქვეყნების კატეგორიაში შედის 53%-ით იყო შემცირებული ექსპორტი თურქეთის მიმართულებით, თუმცა სხვა ქვეყნებში ზრდამ გადაწონა ეს შემცირება და სხვა ქვეყნებში 1%-იანი ზრდა გვაქვს. სხვა ქვეყნებს როცა ვახსენებ, მარტში მნიშვნელოვნად გაიზარდა ექსპორტი ჩინეთის მიმართულებით, არაბთა საემიროების მიმართულებით და აშშ-ის მიმართულებით.
ანუ ზოგადად რო შევაჯამოთ, ჩვენ ხედავთ, რომ საგარეო მოთხოვნა საქართველოში წარმოებულ პროდუქციაზე თვიდან თვემდე იზრდება. ხა რაც შეეხება შიდა მოთხოვნას, რომელიც ანუ იმპორტის ციფრებში აისახება, როგორც ვახსენე, იმპორტი მარტში შემცირდა 12%-ით, ანუ საკმაოდ მაღალი შემცირების ტემპი იყო, თუმცა ნომინალურ გამოსახულებაში თვითონ იმპორტის რიცხვი მაღალი რჩება და ჩვენ ვადარებთ წინა წელს, როდესაც მარტში შარშან იყო არაორდინალურად მაღალი იმპორტი. ზოგადად ვიცით ხოლმე, რომ წლის ბოლოს უფრო მეტია იმპორტი დეკემბერში, თუმცა მარტში დეკემბერზე მაღალი იმპორტი იყო და ამას ხსნის ერთჯერადი ფაქტორები. ანუ შარშან რატომ ქონდა ესეთი მაღალი იმპორტი მარტში? ერთი ეს იყო შერეული საქონელი გაზრდილი, რომელიც ზირთად არის ხოლმე კონფიდენციალური საქონელი და მეორე ტურბინების იმპორტი იყო ერთჯერადად, რომელიც ჰესების მშენებლობას მოხმარდა. ესე იგი შარშანდელ მაღალ ბაზასთან შედარებით შეგვიმცირდა 12%-ით. ეხლა საინტერესოა რა ხდება თვითონ წელს იმპორტის კატეგორიებში მარტში. აქ გამოვყოფდი ორ ძირითად საქონელს. ერთი ეს არის, რომ ნავთობის იმპორტი შემცირდა, თუმცა ამავდროულად მარტში არის გახსილი გაზრდილი სპილენძის იმპორტი და ამ ორმა თლიანად დააბალანსა ერთმანეთი და გავლენა ქონა 0 იმპორტზე და რაც არის მნიშვნელოვანი, ანუ ჩვენ ვაკვირდებით ხოლმე აი ელექტროსაქონელის იმპორტის ზრდის ტემპს. და აქაც საინტერესო მონაცემები გვაქვს მარტში, აი მაშინ როდესაც ტელეფონების იმპორტი წინა თვეში 33%-ით შემცირდა, მარტში მხოლოდ 2%-იანი შემცირება გვაქვს. ანუ ეს კლების ტემპი შენელდა. 2%-იანი შემცირება ეს არის წინა თვეში წინა წელს მარტაში. კი, ანუ თებერვალში წლივად 33%-იანი ვარდნა ქონდა ტელეფონების იმპორტში, ახლა გვაქვს 2%-იანი ვარდნა. და აგრეთვე მანქანების იმპორტშიც, ანუ წინა თვეში 19%-იანი ვარდნა იყო წლიური, თებერვალში ახლა გვაქვს მხოლოდ 1%-იანი შემცირება, იმიტომ რომ ხა რო შევხედავთ, შეიძლება გარკვეული ეფექტი ქონა მანქანებზე მოთხოვნას, მაგრამ თუმცა ახლა ექსპორტის ნაწილში სწრაფი ტემპებით იზრდება მანქანების ექსპორტი და ესეც განაპირობებს მოთხოვნას მანქანებზე და სხვა აღსანიშნავი აგრეთვე სხვა საყოფაცხოვრებო საქონელი მარტში განსაკუთრებით იყო გაზრდილი ასევე მაცივრების იმპორტი და აქ არის საინტერესო კიდე რომ იმპორტ შევხედოთ გამსხვილებული კატეგორიებით ეს არის საინვესტიციო, სამომხმარებლო საქონელი და ასე შემდეგ და აქ აღსანიშნავია რომ იმპორტის ზრდა იყო შერეული საქონლის კატეგორიის უფრო სწორად შუალედური მოხმარების საქონლის იმპორტის 21%-იანი ზრდა ჰქონდა მარტში, რომელიც ანუ კარგი ნიშანია ძალიან ეკონომიკური აქტიურობისათვის. ეს არის ის საქონელი, რომელსაც კომპანიები იყენებენ თავიანთი პროდუქციის წარმოებისას. ესე იგი, ჯამურად რო შევაფასოთ მარტის თვე, ჩვენ ვხედავთ, რომ გარკვეული მოთხოვნა ეკონომიკაში არის და ის კლების ტემპები, რაც ჰქონდა, ანუ გარკვეული კატეგორიის საქონელზე, რომელიც ადგილობრივ მოთხოვნას განსაზღვრავს, მარტში არის მნიშვნელოვნად შენელებული. აი ამ 12%-მა ერთგვარად გააჩინა, როცა საქსტატმე ზედაპირული რიცხვები გამოქვეყნა, რომ ეს 12% ხშენი ანალიტიკის შემდეგ მე მგონი თავიდან გაბათრებული, მაგრამ მაინც უნდა დავსვა კითხვა, გააჩინა ასეთი შეფასება, რომ ეს იყო სწორედ სესხების გაცემის რეგულირებასთან დაკავშირებული, რომ მოსახლეობას ტექნიკის და ასე შემდეგ სხვა მსგავსი პროდუქტზე ხელმისაწვდომობა შეუმცირდა და ეს იყო კლება. ის იმის გათვალისწინებით, რომ ბაზა იყო შარშან მაღალი. შარშან იყო აი არაორდინალურად, ანუ შარშან იყო 855 მილიონი დოლარის იმპორტი მარტში და დეკემბერში იყო 820 მილიონი დოლარის. თქვენ ამ ფაქტორს გავატანაგებთ, ამ ფაქტორს ფაქტობრივად დღეს ამ ფაქტორს ანუ ჩვენ ვხედავთ ანუ ტემპის შენელებას, ის საქონელი, რომელიც წინა თვეებში ეცემოდა, ანუ საყოფაცხოვრებო საქონელი, ანუ კლების ტემპი არის მნიშვნელოვნად შემცირებული. ზოგადად ეხლა რო შევხედოთ ჩვენ ნოემბრიდან გვაქვს შარშან ნოემბრიდან იმპორტის ტემპი შენელებული, მაგრამ ყველა თვეს ანუ სხვადასხვა ფაქტორი განაპირობებს. ანუ ნოემბერ-დეკემბერში იმის გამო შემცირდა იმპორტი, რომ ნავთობის დაბალი ფასები იყო და შესაბამისად აქ ჰქონდა დანაზოგები, სხვა თვეებში გავლენა ჰქონდა ავტომობილების და ტელეფონების იმპორტის შემცირებას და სხვადასხვა საქონელს, ანუ მარტში უკვე სხვა სიტუაცია გვაქვს. ანუ ჩვენ როგორც ვხედავთ ამ საყოფაცხოვრებო საქონლის კლების ტემპი მნიშვნელოვნად არის შენელებული და ძირითადად ეს მაღალი კლება გამოწვეულია შარშანდელი მაღალი ბაზით, როდესაც შარშან მარტში იმპორტის 37%-იანი ზრდა ჰქონდა. ფულადი გზავნილები კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო მონაცემი, რომელიც მე მგონი კარგ შედეგს გვაჩვენებს, 4.5%-იანი იყო ზრდა მარტის თვეში. აქ რამე განსაკუთრებული ხომ არ შეგვიძლია რომ გამოყოთ ჩვენი მაყურებელთათვის? აქაც არის ერთი განსხვავებული ტენდენცია, ანუ ზოგადად რო შევაფასოთ 4.5%-ით გაიზარდა, ანუ წინა თვესთან შედარებით ოდნავ არის შენელებული ზრდის ტემპი. თუმცა ახლა ძირითადი ტენდენციები რაც არის, რომ ევროკავშირი და
მნიშვნელოვნად იზრდება ფულადი გზავნილებიდან ჯამურად მოცულობაში დაახლოებით 40%-ს ინარჩუნებს ევროკავშირი და რუსეთიდან და თურქეთიდან გრძელდება ფულადი გზავნილების კლება. აქ მარტში რაც იყო განსხვავებული, წინა თვეებთან შედარებით არის ის, რომ პირველად 2014 წლის ივნისის შემდეგ დაფიქსირდა უმნიშვნელო, მაგრამ მაინც კლება ისრაელიდან. 0.2%-იანი კლება ქონდა, როდესაც ამ ქვეყნიდან სულ მზარდი ტენდენცია აქვს ფულად გზავნილებს. ჯამურად პირველ კვარტალში რო შევადამოთ, დაახლოებით 6.9% არის გაზრდილი ფულადი გზავნილები და ეს ჩვენ რაც გვაქვს ნაპროგნოზები წელსის ტემპი, იმასთან ახლოს არის, ჩვენ ვარაუდობთ, რომ წელს 6%-ით გაიზრდება. ეხლა რო შევაჯამოთ, ჩვენ ასევე მანამდე გვქონდა ტურიზმის მონაცემებით, რო შევაჯამოთ რა მოხდა პირველ კვარტალში, როგორი იყო სამგარეო შემოსავლები ტურიზმიდან, ექსპორტიდან, ფულადი გზავნილებიდან, რა გასავალი გქონდა ქვეყნიდან იმპორტის სახით, რო შევაჯამოთ, მართალია, თვითონ ის რა შემოსავლებიც გვაქვს უცხოეთიდან, აქ ზრდის ტემპი შარშანდელთან შედარებით არის და უფრო ნაკლები, ამ შემთხვევაში გულისხმობ ექსპორტს, ფულად გზავნილებს და ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს, თუმცა ჯამურად რო შევხედოთ, იმის გამო რომ იმპორტი დაეცა, ბალანსი, საგარეო ბალანსი, გაუმჯობესებულია და თითქმის განახილულია ის უარყოფითი ბალანსი პირველ კვარტალში, რაც ჰქონდა შარშან იმასთან მიმართებაში. რო შევხედოთ, გრძელდება სავალუტო ნაკადების შემოდინება, თუმცა ქვეყნიდან უფრო ნაკლები ვალუტა გადის იმპორტის შესყიდვებზე. რამდენად არის ეს დროებითი ფაქტორი, ამასთან დაკავშირებით გალტა-დაკარტის პროგნოზები როგორი არის? ჩვენ წელს ვარაუდობთ, რომ ეს საგარეო შემოსავლებს საიდანაც ვიღოთ აქ ველოდებით ზრდას რო გაგრძელდება და განსაკუთრებით ველოდებით წლის მეორე ნახევრიდან, როდესაც ტურიზმი აქტიურ ფაზაში შევა და ის ფაქტორები, რომლებიც ტურისტულ შემოსავლების დინამიკას ოდნავ ანელებს, წლის პირველ ნახევარში ის აღმოიფხვრება, ძირითადად იმიტომ, რომ ეს არის ირანის და თურქეთის ეფექტი, რომელიც წლის მეორე ნახევრიდან აღარ გვექნება და რაც შეეხება იმპორტს, ჩვენ წელს იმის გამო, რომ ველოდებით მთავრობის ინფრასტრუქტურული პროექტების გააქტიურებას, იმპორტის მაჩვენა, ეს ძირითადად აისახება ხოლმე იმპორტში, საინვესტიციო საქონლის იმპორტის დისკუთვით, ჩვენ ველოდებით, რომ იმპორტის კლების იმპორტში ჯამურად ზრდას ველოდებით, მაგრამ საბოლოო ჯამში იმის გამო, რომ შემოსავლებს უფრო მეც ველოდებით ვიდრე იმპორტს, ბალანსი ჩვენი აზრით იქნება გაუმჯობესებული. ძალიან კარგი, ეს კარგი ამბავია. და მწარმოებელთა ფასების ინდექსი, რომელიც 1.1% იყო, თუ სწორად მახსოვს, თვიურად გაზრდილი და წლიურად არის 5.4%-იანი ზრდა. ოდნავ არის აქაც ფასები მომატებული, თებერვალთან შედარებით, მაშინ 3.3%-იანი ზრდა იყო ფასებში და ეს ძირითადად განპირობებულია დამამუშავებელ მრეწველობაში ფასების ზრდით, ძირითადი გავლენა ამან მოახდინა ინდექსზე და რო ჩავშალოთ თვითონ რაქვე სექციებში გაიზარდა ფასები. ეს არის მეტალის წარმოება, სურსათის ალკოჰოლური სასმელების თამბაქოს წარმოება და ქაღალდის წარმოება, ამ კატეგორიებში ფასების და მოახდინა ძირითადი ზეგავლენა ინდექსზე. დიდი მადლობა. მადლობა ევა ბოჭორიშვილს. ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის გალტა-დაკარტის კვლევების დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე ევას გავაცლებთ, ჩვენ კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა გაჩვენოთ. მსოფლიოში არ არსებობს უფრო დიდი სიმბოლო გავლენისა თუ სიმდიდრისა, ვიდრე იახტები. იახტებს შორის კი არის ისეთი ხომალდები, რომლების სახელების მთელ მსოფლიოში ცნობილია. გარდა ამისა არის ქვეყნები, სადაც მცურავი კუნძულის მფლობელები საკუთარ სიმდიდრეს აპარკინგებენ კიდეც. სად არის ყველაზე მეტი იახტა თავმოყრილი მსოფლიოს მასშტაბით და რომელია დღევანდელი მონაცემებით ყველაზე ძვირადღირებული. სუპერ იახტების რეიტინგი გამოცემა ბლუმბერგმა შეადგინა. საქმიანი დილის მაყურებლისათვის კი მარიამ ადამიანს ერთ სიუჟეტში მოაქცია ის და შეგვიძლია რომ ნახოთ ახლა მისი მომზადებული რეპორტაჟი. ხმელთაშუა ან კარიბის ზღვის სანაპიროები წლებიარად იახტის მოყვარულებისთვის საუკეთესო მიმართულებებად სახელდება, თუმცა გამოცემა ბლუმბერგმა სტერეოტიპები დაამსხვრია და ნიდერლანდები ან თუნდაც არაბეთის გაერთიანებული საამიროები სხვა რეალობაში დაგვანახა. შეადგინა იმ ქვეყნების სია, სადაც ყველაზე მეტი იახტაა თავმოყრილი და სწორედ მათ რიცხვშია ნიდერლანდები, სადაც ჯამში 18 ძვირადღირებული წყლის ტრანსპორტია დაფიქსირებული.
სუპერიახტების რაოდენობა 19-ია ავსტრალიაში, არაბთა გაერთიანებულ საამიროებში კი 22. სწორედ აქ მდებარეობს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული იახტა სახელად დუბაი, რომელიც დუბაის ამირას ეკუთვნის. ფასი 350 მილიონი დოლარია და 8 გემბანიან ხომალდს შეუძლია გადაიყვანოს 100 მგზავრი და მათ ნებისმიერი გასართობი შესთავაზოს. იახტების სიმრავლით მერვე ადგილზეა მონაკო, სადაც მათი რაოდენობა 41-ს უტოლდება. მონაკო მთელს მსოფლიოში განთქმულია როგორც უმდიდრესი და ყოველმხრივ უზრუნველყოფილი ადამიანების დასასვენებელი და გასართობი ადგილი, ამიტომაც სწორედ მონაკო გახდა ნიმუში კომპანიისათვის Yacht Island Design-ის, რათა შეექმნათ ახალი იახტა, რომლის სახელწოდებაც შესაბამისად გახდა Street of Monaco. ცურავ კუნძულზე განთავსებულია სასტუმრო, კაზინო, იპოდრომი, ჩოგბურთის კორტები და საცურაო აუზები. მხოლოდ 16 სტუმრის განკარგულებაშია 70 მომსახურე პერსონალი, ხოლო იახტის ფასი ამ დროისთვის უცნობია. სუპერიახტების მქონე ქვეყნების ათეულში მე-6 ადგილას 45 იახტით ბაჰამის კუნძულით დასახელდა. ტოპ 5-ში კი საბერძნეთი, საფრანგეთი, ესპანეთი და იტალიაც მოხვდა. რაც შეეხება ლიდერ ქვეყანას, ყველაზე მეტი იახტას საკუთარ სანაპიროზე ამერიკის შეერთებული შტატები აერთიანებს და მათი რაოდენობა ჯამში 158-ია. რაც შეეხება ყველაზე ძვირადღირებულებს, მათგან გამოირჩევა ოქტოპუსი, რომელიც Microsoft-ის თანადამფუძნებელს პოლ ალენს ეკუთვნის. მისი ღირებულება შეფასებულია $200 მილიონ და გამორჩეული თავისებურებაა ის, რომ Mercedes-ის ფირმის 8 ძრავით არის აღჭურველი. იახტაზე არის 2 საცურაო აუზი, კინოთეატრი, რამდენიმე სასტუმრო ოთახი და სასადილო, ასევე პირადი ხმისჩამწერი სტუდია და სრულმასშტაბიანი საკალათბურთო მოედანი. 4 მილიარდ 85 მილიონი დოლარია ღირებულება მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული იახტის, რომელიც ანონიმმა მალაიზიელმა ბიზნესმენმა შეუკვეთა, ხოლო მის შექმნას 3 წელი დასჭირდა. იახტის სიგრძე 30 მეტრია, მის მოსაპირკეთებლად გამოყენებულია 100 კილოგრამის სუფთა ოქრო და პლატინა. მოპირკეთებულია თითქმის მთელი იახტა მისი ფსკერის ჩათვლით. კაიუტის კედლები კი დამზადებულია მეტეორიტული ქვებისგან. იახტაზე შეიძლება კომფორტულად მოთავსდეს 8 სტუმარი 4 ორკაციან VIP კაიუტაში. ისევე მოვე ბლუმბერგმა მსოფლიოს ყველაზე უიღბლო ეკონომიკების ათეულით შემოგთავაზა. რეიტინგის შედგენისას გათვალისწინებული როგორც ინფლაციის დონე, ისე დასაქმების მაჩვენებელი. რეიტინგი ბლუმბერგმა წამყვანი ეკონომისტების გამოკითხვისა და ოფიციალურ სტატისტიკაზე დაყრდნობით შეადგინა. საერთო რეიტინგში 62 ქვეყანაა დასახელებული. დღეს ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამიანი სწორედ იმ ქვეყნებზე მოგვიყვებიან, სადაც მთავარ პრობლემად ინფლაცია და უმუშევრობა სახელდება. დილა მშვიდობის და იმედია 62-ს ჩვენთვის გაცნობას არ აქვს. დილა მშვიდობისა. ანა, ვიდრე უიღბლო ეკონომიკის მქონე ქვეყნების ათეულზე საუბარს დავიწყებ, პირდაპირ მე-10 პოზიციით გადავალ, და რომელსაც სერბეთი იკავებს ინდექსით 15.7 მე-10. ქვეყნის ეკონომიკა ეფუძნება სოფლის მეურნეობის, მრეწველობისა და მომსახურების დარგებს, თუმცა თუ კი ეკონომიკურ მაჩვენებლებს გადავხედავთ, არ არის სახარბიელო და ბოლო რამდენიმე წელია, რაც ქვეყნის შიდა პოლიტიკის ძირითადი მიმართულებები ეკონომიკის გაძლიერებას ემსახურება. გარდა ამისა, სერბეთი ევროკავშირის წევრობის კანდიდატიცაა და ცდილობს მაქსიმალურად შეუსაბამოს ქვეყნის სტანდარტები არსებულ მოთხოვნებს ცდილობენ, მაგრამ მაინც სერბეთი მსოფლიოში ყველაზე უიღბლო ეკონომიკების მქონე ქვეყნების რეიტინგში სახელდება. სერბეთს კი სულ რაღაც ერთი პოზიციით ბრაზილია უსწრებს. როგორც ექსპერტები ამბობენ, ლათინო-ამერიკულ ქვეყნებს შორის ბრაზილია სწორედ ის ქვეყანაა, რომელსაც ეკონომიკური განვითარების დიდი პოტენციალი აქვს. თუმცა ამის პარალელურად მოსახლეობაში შემოსავლები არათანაბრად არის გადანაწილებული. აღსანიშნავია ისიც, რომ ქვეყანაში სხვადასხვა პროდუქტებზე ფასები საგრძნობლად მაღალია, ბრაზილიის ეკონომიკაში კი მნიშვნელოვანი როლი სწორედ სახელმწიფო სექტორს უჭირავს. მერვე პოზიციაზეა ურუგვაი, რომლის საინდექსო მაჩვენებელი 16-ია. მართალია ქვეყანა ყველაზე უიღბლო ეკონომიკის მქონე ქვეყნების რეიტინგშია, თუმცა მიუხედავად ამისა, ის პირველ ადგილზეა ლათინურ ამერიკაში დემოკრატიის, მშვიდობის, კორუფციის, ნაკლებობისა და ცხოვრების ხარისხის ინდექსის მაჩვენებლებით. ასევე პირველია სამხრეთ ამერიკაში პრესის თავისუფლების, საშუალო კლასის ზომის, კეთილდღეობისა და უსაფრთხოების მხრივაც. გარდა ამისა, ურუგვაი ეკონომიკური თვალსაზრისით ლათინური ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ქვეყანაა, თუმცა მას ახასიათებს მკვეთრი ცვლილებები, ეკონომიკური ზრდა, ვარდნა და ინფლაცია. ქვეყნის მთავარი პრობლემაა კი საერთაშორისო კონკურენტუნარიანობას უკავშირდება, ამიტომაც ის უიღბლოთა სიაშია. სახელმწიფო ვალი და უმუშევრობის მაღალი დონე. ეს ორი უმთავრესი გამოწვევაა, რომლის წინაშეც ესპანეთი დგას. ესპანეთში მსგავსად სხვა პოსტინდუსტრიული ქვეყნებისა წამყვანი პოზიცია მომსახურების სფეროს უკავია. უდიდესია ტურიზმის როლიც. გარდა ამისა, ესპანეთს ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი შრომის ბაზარი აქვს. მას შემდეგ, რაც 2010 წელს ქვეყანაში შრომითი რეფორმა განხორციელდა, თანამშრომლის
სამსახურიდან გათავისუფლება გაცილებით მარტივი გახდა, ვიდრე ეს აქამდე იყო. საშუალო ხელფასი აღარ არის ფიქსირებული და თანამშრომლის კვალიფიკაციის ხარისხზეა დამოკიდებული. დღევანდელი მონაცემებით უმუშევართა რაოდენობა ქვეყანაში 10%-ზე ქვევით არ ჩამოდის. ამ მაჩვენებელთან ბრძოლის მთავარ მექანიზმად კი ქვეყანაში განათლება სახელდება. რიგით მე-6-ე უკრაინა, სადაც ეკონომიკური კრიზისი 2014 წლიდან ებრძვია. ამ დროს ქვეყანაში ეკონომიკა 6.8%-ით შემცირდა. მიზეზი კი რუსეთ უკრაინის ომია ქვეყნის აღმოსავლეთში. ომმა გამოიწვია სახელმწიფო მარაგის შემცირება და შეზღუდა ვაჭრობა ტრადიციულ პარტნიორებთან. დღეს თანამედროვე ეკონომიკა მხოლოდ გარე სესხებზეა ორიენტირებული. მომდევნო წლებში კი მოსალოდნელია მოსახლეობის შემცირება, ეროვნული ვალუტის კურსის დაკლება, პარალელურად კი უმუშევრობისა და ინფლაციის ზრდა. ასეთია უკრაინის უიღბლო ეკონომიკური მაჩვენებლები. ხუთეულს საბერძნეთი ხსნის ბოლო დროს გატარებული ანტიკრიზისული ცვლილებების შემდეგ ქვეყანაში საჯარო მოხელეების ხელფასები საგრძნობლად შემცირდა, გაიზარდა გადასახადები და შეჩერდა პენსიის ზრდაც. ექსპერტები საბერძნეთის ეკონომიკის ერთ-ერთ ძლიერ მხარეს ტურიზმს მიიჩნევენ. ამას გარდა საბერძნეთს აქტიურად გაქვს ექსპორტზე სოფლის მეურნეობის საშუალებით მიღებული პროდუქტები. აქვე შეხვდებათ მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი საზღვაო ფლოტიც. ხუთეულში მოხვდა თურქეთიც. მან 26.8 საინდექსო მაჩვენებლით მეოთხე პოზიცია დაიკავა რეიტინგში. ქვეყნის ეკონომიკა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდია, დივერსიფიცირებული ეკონომიკა, ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობა, ახალგაზრდა და იაფი მუჟახელი და უცხოური ინვესტიციების შემოდინება თურქეთის ეკონომიკას რეგიონში ერთ-ერთ უძლიერესად აქცევს. თუმცა ის ფაქტი, რომ მაინც უიღბლოთა სიაშია იმ პრობლემებმა განაპირობა, რომლებსაც წლებია ებრძვიან ქვეყანაში. ესენია თურქული ლირის დევალვაცია, შენელებული ზრდა და უმუშევრობის მაღალი მაჩვენებლები. სამეულში კი მესამე ადგილზეა სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა, განათლების სისტემა, კორუფცია და რეგიონში შექმნილი მდგომარეობა ქვეყნის უმთავრეს პრობლემებად რჩება. ქვეყანაში მოსახლეობის 50% სიღარიბის ზღვარსქვევითაა. ამასთან მაღალია უმუშევრობის და კრიმინალის დონეც. უმუშევრობის მაჩვენებელი სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში 24.9%-ია. ბოლო 5 წლის განმავლობაში კი ეს რიცხვი 22%-ზე დაბლა არ ჩამოსულა. შემდეგი ქვეყანა არგენტინაა, რომელიც ყველაზე უიღბლო ეკონომიკის მქონე ქვეყნების რეიტინგში ლიდერი არა, თუმცა საპატიო მეორე პოზიცია ერგო. ქვეყნის ეკონომიკის მთავარი მიმართულება სოფლის მეურნეობაა, ამიტომაც საკმაოდ მსხვილ სექტორს ფლობენ და მართავენ ადგილობრივები, რომლებიც ასევე ორიენტირებულები არიან ექსპორტზეც. გარდა ამისა, ქვეყანას აქვს დივერსიფიცირებული სამრეწველო ბაზა, თუმცა ეკონომიკის მთავარი დამაბრკოლებელი და შემოფერხებელი ფაქტორებიდან ერთ-ერთი მთავარი არის ეროვნული ვალუტის პესოს გაუფასურება დოლარის მიმართ, რომელიც 40%-ით არის გაუფასურებული. გასული წლის დასაწყისიდან ინფლაციის მაჩვენებელი თითქმის გაორმაგებულია, ამიტომაც ლათინურ ამერიკულ ქვეყნებში ინფლაციის თვალსაზრისით არგენტინა მეორე ადგილზეა ვენესუელას შემდეგ. ტრადიციულად ბოლო 5 წელია ყველაზე უიღბლო ეკონომიკის მქონე ქვეყნების ათეულის სათავეში ვენესუელაა. ქვეყანაში 21 საუკუნის დასაწყისიდან კრიზისია. 2018 წელს ინფლაცია 1.700.000% შეადგინა, მთლიანი შიდა პროდუქტი კი 15%-ით შემცირდა. ამავე პერიოდში ვენესუელა 3 მილიონმა ადამიანმა დატოვა. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით კი საერთო მოსახლეობის დაახლოებით 30% უმუშევარია. ვენესუელაში ისეთი პროდუქციის დეფიციტი შეინიშნება, როგორიცაა წამლები, ბენზინი და პირველადი მოხმარების პროდუქტები. ასეთი საინტერესო მიმოხილვის შემდეგ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და სულ რამდენიმე წუთში უკან სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით.
25 აპრილს საკანონმდებლო აქტების პრეზენტაცია გაიმართება, რომელიც საქართველოს ვალდებულებებს ნარჩენების მართვის კოდექსით მიმდინარე წლის დეკემბრიდან ძალაში უნდა შევიდეს. ამ კოდექსის მიხედვით სპეციფიკური ნარჩენებისათვის მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების დანერგვა განსაზღვრული, რომელიც ძალაში სწორედ წლის ბოლოს შევა. სპეციფიკურ ნარჩენებს განეკუთვნება შეფუთვის ნარჩენები, ნარჩენი ელექტრო და ელექტრონული მოწყობილობებიდან, ხმარებიდან ამოღებული საბურეები, ხმარებიდან ამოღებული სატრანსპორტო საშუალებები, გამოყენებული ზეთები, გამოყენებული ბატარეები და აკუმულატორები. მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება კი საქართველოსთვის ახალ კონცეფციას წარმოადგენს და მის დასანერგად აუცილებელია შესაბამის საკანონმდებლო ჩარჩო და საზოგადოების და კერძო სექტორის ცნობიერების სათანადო დონე. ამ მიმართულებით საქართველოში 2017 წლიდან გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით ევროკავშირის და სხვა დონორების მხარდაჭერით რამდენიმე პროექტი ხორციელდება. სად ვართ დღეს და როგორ უნდა მოამზადოთ წლის ბოლომდე დარჩენილ დროში? ამ დეტალებში გარკვევას ჩვენი სტუმართანთან შევეცდებით ირმა გურგულიანი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის დეპარტამენტის უფროსი მოადგილე. ჩვენი სტუმარი დილა მშვიდობისკალპნერმა მადლობა გადაცემის შემოგვიძანებისთვის. დღეს 2017 წლიდან ასე ვთქვათ დაწყებული ეს კამპანია, ასე თუ ისე მიმდინარეობს საინფორმაციო შეხვედრები და საკანონმდებლო ჩარჩოს მომზადება. დღეს რა ეტაპზე ვართ? არის თუ არა ინფორმირებული ყველა ის ბიზნეს ობიექტი, აქედან რომ დავიწყოთ, რომლებსაც დეკემბრიდან შეეხებათ უკვე ახალი კანონი. მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, მუშაობა უბრალოდ კანონპროექტებზე, უშუალოდ კანონქვემდებარე აქტებზე გახლავთ თავრობის დადგენილებები, თქვენ რაც ბრძანეთ, სწორედ ამ ნაკადებს ეხება და შესაბამისად უკვე ეს 6 კანონქვემდებარე აქტის პროექტი გამზადებულია, ასე ვთქვათ, უკვე კონკრეტულად გასაცნობად, თუმცა ამას წინ უძღოდა არაერთი შეხვედრა, თითოეულ ამ ნაკადებში ვინც შეიძლება რომ მოხდრილიყო ის ბიზნეს წრეები, სუბიექტები კონკრეტულად, მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ მათთვის ყველასთვის ყოფილიყო ეს ხელმისაწვდომი ინფორმაცია, რომ ეს უნდა განხორციელდეს ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად თუნდაც ნარჩენების მართვის კოდექსიდანვე იქვე იყო განსაზღვრული, რომ ეს სწორედ მომავალი მიმდინარე წლის ბოლოს შევა ეს კონკრეტული აქტები ძალაში და მათთვის ეს ასე თუ ისე ყველასთვის ცნობილი იყო და მინდა გითხრათ, რომ გასულ წელსაც სექტემბერში სწორედ საკმაოდ დიდი შეხვედრა ჩატარდა ამასთან დაკავშირებით და ყველა ელოდება სწორედ ახლა ამას, რომ უკვე კონკრეტული აქტების პროექტები იქნება მათთვის გაზიარებული. რაც შეეხება ამ ნაკადებს უბრალოდ მაინც მინდა გავმარტო, რას ნიშნავს მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, თუ კი ვინმეს ეს ჯერ კიდევ დარჩა ყურადღების მიღმა, მინდა აღვნიშნო, რომ აი ამ სწორედ თითოეულ ნაკადთან მიმართებაში ეს გახლავთ ვალდებულება იმ მწარმოებლებთან და მწარმოებელში ამ შემთხვევაში არა მარტო პროდუქციის მწარმოებელი იგულისხმება იმპორტიორი ბაზარზე განმათავსებელი და შესაბამისად ეს რიტეილერები, ვინც ამაში არიან, ასე ვთქვათ, მონაწილე, ვინც საერთოდ საქართველოს ბაზარზე ამ პროდუქციას შემოიტანს და განათავსებს გასაყიდად, ასე ვთქვათ. მაინც უნდა ვიკითხოთ, რომ იმ ცვლილებებიდან გამომდინარე, რომელიც დაუკავშირდა არაერთ გარემოს დაცვით, ვთქვათ, გარემოს დაცვით ფაქტორებიდან გამომდინარე, რაც ბოლო პერიოდში იყო, ეს შეეხებოდა მათ შორის პარკებს, ბევრ სხვა ნაწილს. ბიზნესი მაინც ამბობდა, რომ ჩვენ არ გქონდა საკმარისი დრო მომზადებისათვის, ჩვენ არ ვიყავით ინფორმირებული, სამინისტროს მხრიდან დადგენილებებში არაერთი ცვლილება იყო. ბექამ კი და ვეკითხო, მაგრამ მაინც პროექტისათვის მინდა რომ დღეს ვიკითხო და დეკემბერში ამას აუცილებლად ალბათ გავიხსენებთ მათ შორის ბიზნესის წარმომადგენლებთან. დღეს ყველა სუბიექტი არის თუ არა ინფორმირებული, რამდენად არის ხელმისაწვდომობა, თქვათ, უშუალოდ თქვენ შეიძლება ყველას ვერ შეხვდეთ, მაგრამ ხელმისაწვდომობა, რომ მათ ჰქონდეთ ზუსტი გაიდლაინი, ერთგვარი რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ წლის ბოლოს ამოქმედებული უკვე ყველა ეს სამინისტროს მიერ დადგენილი ვალდებულება მათ არ დაარღვიონ და არ დაუდგეთ იმ რეალობის წინაშე, როცა ბიზნესი კვლავ ითხოვს, რომ გადავავადოთ ეს შეზღუდვა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რაღაც პრობლემები, არ ვიყავით ინფორმირებულები, არ გვეყო დრო და ასე შემდეგ. შეიძლება ყველა ადამიანზე ვერ მივიდა, თუმცა მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ კოდექსი, რომელიც შევიდა 2015 წელს ძალაში და სწორედ იქ არის ჩადებული მუხლი მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, ფაქტიურად ამ წლების განმავლობაში, გარდა იმისა, რომ ეს პროექტები, რომლებიც ახლა მზადდებოდა გასული წლის განმავლობაში, მთელი წლის განმავლობაში იყო არაერთი შეხვედრა თითოეულ ამ წრეებთან მიმართებაში, მე ვგულისხმობ, ვინც ამაში მონაწილეობს, რა თქმა უნდა, ამას მანამდეც წინ უძღოდა ჩვენი მხრიდან, სამინისტროს მხრიდან, სწორედ თითოეული ნაკადის წარმოადგენლებს ესე პირდაპირ შეხვედრებს უკეთებდით სამინისტროში და მაქსიმალურად ვაზრით ამას ინფორმაციას. ამავდროულად მუნიციპალიტეტებშიც, რეგიონებში იყო გასული შეხვედრები მათ მუნიციპალური ნარჩენების მართვის ტრენინგების ფარგლებში, აუცილებლად მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება. მათგან რეაქცია რამდენად არიან სად, რომ დეკემბრამდე მოახერხონ და ყველა ეს ნორმა დაცული იყოს. რა ინფორმაცია რა ნორმები დაცული? მზაობას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს კანონქვემდებარე აქტები როცა შევა ძალაში,
იქ ისეთი ვალდებულებები, რომელიც იმ წამსვე მათ რეაგირებას კი არა და ეხლავეც რომ კონდობარი აქტორი გაეცნობიან, ანუ იქ არის ისე გაწერილი, რომ თქვა სიტყვაზე, როდესაც წარმოებდა გაფართოებული ვალდებულების ორგანიზაციები, რომელიც უნდა შექმნან მათვე, ასე ვთქვათ, და სწორედ ერთი ტიპის ნაკადის ნარჩენების მართვაზე გამიზნულია ეს არ არის მათთვის სიახლე, მით უმეტეს ვინც ევროკავშირის ბაზარზე მოქმედებს ის დიდი ბიზნეს ვთქვათ სუბიექტები, მათთვის ეს არ არის ახალი და ჩვენ ასევე გვქონდა სწორედ ხმარებიდან ამოღებულ ავტომობილებს როცა ვახსენებთ მაგალითად კავკასია ტოიოტას წარმომადგენლობთან ერთად ევროკავშირის მსგავსი ორგანიზაცია, რომელიც აი ამ სწორედ აერთიანებს ყველა ამ ბიზნეს სუბიექტს, ასე ვთქვათ, მათთან იყო ასევე შეხვედრები და პირიქით ისინი ამ თვალსაზრისით ღიაობას გამოხატავენ და თანამშრომლობას. ასევე რაც შეეხება შეფუთვის ნარჩენებს, მათ უკვე ვიცი რომ გაკვეული ნაბიჯები გადადგეს ამისთვის და ძალიან დეტალებზე გავდივართ, ასე ვთქვათ. ამას წინ უძღო და ასევე თითოეული ამ ბიზნეს სუბიექტისთვის ჩვენი სამინისტროს მხრიდან მათი ჩართვა შვედეთში, ვთქვათ, სასწავლო ტურის მობილიზება, რომ მათ ასე ვთქვათ, ერთმანეთსაც მერე გაეზიარებინათ, რომ როგორ ხორციელებოდა ვთქვათ ეს შვედეთის მაგალითზე იყო ასეთი სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები ამას წინ უძღო და თუმცა წლის ბოლომდე თუნდაც სანამ მოქმედება ჩვენ ამ კანონქვემდებარე აქტების პროექტებს რა თქმა უნდა სამინისტროს ვებგვერდზე განათავსებთ და მათ საშუალება ექნებათ რომ კომენტარები და მათი წინადად მოვიდეს ჩვენ მუდმივად მზად ვართ თუნდაც ინდივიდუალურად გავესაუბროთ თითოეულს მათ და ამავდროულად მნიშვნელოვანია როცა ეს ამოქმედდება მათ კიდევ აქვთ დრო იმისთვის რომ სწორედ რა თქმა უნდა ანუ მან იქ არის გათვალისწინებული ისეთი პერიოდი როდესაც მათ უწევთ გარკვეული რეგისტრაციის გავლა ასე ვთქვათ თითოეულ მწარმოებელს ამასთან მიმართებაში რომ ვინ რომელ ნაკადში მოექცევა რომ თავიანთი თავი იპოვონ და როგორი ორგანიზაციებში აი მაგალითის დონეზე რომ ავხსნათ ვთქვათ რა სჭირდებათ მწარმოებლებს რისი ცოდნა ესაჭიროებათ რასაც თქვენ აწვდით ან შეუძლიათ თავად ასე ვთქვათ გასაგები რომ თქვათ მსხვილი ბიზნესი ვინც ევროპის ბაზარზეც ის ბიზნეს ობიექტები ოპერირებენ მათთვის ეს ახალი არ არის მაგრამ არის ბიზნესი რომელიც ახალი იქნება ან მცირე მეწარმეები მაგალითად საბურავებზე რო ავხსნათ მაგალითად მას რა ტიპის ინფორმაცია უნდა ჰქონდეს და რა შეიძლება დეკემბრის შემდეგ. აი მაგალითად საბურავების შემთხვევაში ის რომელიც განათავსებს და ყიდის საბურავს იქნება ეს მე თქმა უნდა ახალი საბურავი რომელიც შემოდის და ვიცით ვინ არის ახო შემოუტანები რა თქმა უნდა ფინანსთა სამინისტროსთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობაში იქნება ანუ იმიტომ რომ იმპორტს ვინც ახორციელებს ჩვენთან არის წარმოება ხო საბურავი ცხადია და ასევე ელექტრონული მოწყობილობები და სხვა ნაკადები რაც გვაქვს მანქანების ეთები და ასე შემდეგ შესაბამისად ესენი არიან ფაქტიურად იმპორტიორები. შესაბამისად ეს ბაზები ხო არსებობს ფინანსთა სამინისტროში. აი ძალიან ახლო აი უფრო მარტივად რომ მივუკეთ. ეხლა ჩვენ ცოტა უფრო დიდი ინდუსტრიებს ვიყავით, დიდ კომპანიებს ვიყავით. აი ვულკანიზაციაში სადაც ჩვეულებრივი მომხმარებლები მიდიან და წვნიან ვულკანიზაციის ადამიანს ეს არ შეეხება. ეს ეხება იმ დონეზე რომ მან უნდა განახორციელოს რომ საბურავი რომელსაც გამოცვლის სიტყვაზე ის სწორედ ეხება იმას რომ აი იმპორტიორები ვინც არიან დიდი მანქანების ამ ბიზნესში ვინც არის სიტყვაზე მათ მოუწევთ უზრუნველყო ლოჯისტიკის შექმნა და ამისთვის ესეთი ტიპები ვინც არიან ამ წრეში ასე ვთქვათ ამ ნაკადთან მიმართებაში უნდა იქნას შექმნილი მწარმოებლის გაფართოებული ორგანიზაცია ეს მათ მიერ შექმნილი იქნება რომელიც სიტყვაზე აი ეს ორგანიზაცია არის არამომგებიანი რა თქმა უნდა ეს არის უმთავრესი და ეს ორგანიზაცია ასე ვთქვათ მე უკვე აყალიბებს ასე ვთქვათ იმ ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფას რომ ლოჯისტიკის მე ვლაპარაკობ რომ შეგროვების პუნქტები უნდა იყოს აუცილებლად თუნდაც იმ ვულკანიზაციაში ვინც მუშაობს იმან უნდა იცოდეს რომ საბურავს რომ გამოცვლის სად უნდა ჩააგდოს ან ვინ მოახდენს ამის ტრანსპორტირებას რომ ეს ყველაფერი ერთად შეგროვდეს რა თქმა უნდა და აუცილებლად უზრუნველყოფილი უნდა იყოს ან რეციკლირების უზრუნველყოფა და წარმოებს რაც შეეხება საბურავის რეციკლირების საწარმოები უკვე არიან საქართველოში შეუძლიათ თვითონ შექმნა ესეთი ტიპის საწარმო შეუძლიათ უბრალოდ დაამყარონ იმასთან ურთიერთობა ვინც არის უკვე რეციკლირების საწარმო თუ კი შექმნილია რა თქმა უნდა და უკვე ამ ჯაჭვში ჩაებან ანუ ეს სტრუქტურულად რომ აეწყოს ამის ლოჯისტიკისთვის ასე ვთქვათ ესენი ქმნიან ორგანიზაციას და რა თქმა უნდა იქ დირექტორთა საბჭო თავიანთი მმართველობითი ორგანოა ექნებათ ასევე და შესაბამისად ეს PRO ასე ვთქვათ PRO-ს ვეძახით ეს გახლავთ მწარმოებლის გაფართოებული ორგანიზაცია რომელსაც აქვს უკვე უშუალო ურთიერთობა უკვე სახელმწიფოსთან ანუ სამინისტროსთან ამ შემთხვევაში და შესაბამისად იწყება მუშაობა ასეთნაირად რომ ის სწორედ PRO რომელსაც
იურიდიულად როგორც იქნება ასე ვთქვათ დაფუძნებული, შემდგომში მას სჭირდება ასე ვთქვათ უფლებამოსილების აღიარება სამინისტროს მხრიდან. ანუ რას გულისხმობს, რომ სწორედ ეს პიარო ამ თავისი ბიზნეს გეგმით, რომ ის აუცილებლად უნდა იყოს არამომგებიანი, ნარჩენების მართვა სწორად ხორციელდებოდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით და მათ მიმართ დიდი ბოდიში ძალიან მნიშვნელოვანია ეს აღნიშნოთ, რომ შესაბამისად იქნება აუცილებლად მაჩვენებლების წარდგენა, ანუ გადამუშავების მაჩვენებელი შეგროვების მაჩვენებელი თქვა საბურავი იქნება ზეთი იქნება და ასე შემდეგ. აი ამის უზრუნველყოფა უნდა მოახდინოს ამ პიარომ. აქედან გამომდინარე, მისი ბიზნეს გეგმა არ მოიცავს მხოლოდ ნარჩენების მართვას როგორ ახორციელებს, რამდენად სწორად არის მთელი საქართველოს მასშტაბით, რამდენად შექმნილი აქვს შეგროვების პუნქტები, საკმარისია თუ არა და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ის მოიტანს, ასე ვთქვათ, თავის ამ გაწერილ და ეს მიზნობრივ მაჩვენებლებს უწესებს სამინისტრო და უკვე მე ხდება მისი ასე ვთქვათ უფლებამოსილების მინიჭება და იწყებს ის მუშაობას, რომ კონკრეტული ნაკადები მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა უზრუნველყოფოს. როგორ უზრუნველყოფს ეს პიარო ორგანიზაცია, რომელიც იქნება არამომგებიანი, რომ მათ შორის ვულკანიზაციებიდან ზეთი იქნება, საბურავი იქნება, თუ ელექტრონული ნარჩენი იქნება, მათამდე მივიდეს. თუ კი არ იქნება კეთილი ნება მათ შორის ამ ვულკანიზაციების წარმოადგენიდან, ან მომხმარებლების მხრიდან, რომელიც საბურავს გამოცulis ან ადგილზე ტოვებს, ან თვითონ მოაქვს, რომ ჩააბარონ. აი ეს ყველაფერიც უნდა უზრუნველყო. პასუხისმგებელი ის ორგანიზაცია ხდება, რომელიც ამ ყველაფერს უზრუნველყოფს. ეს ორგანიზაცია არის უბრალოდ წარმომადგენლობა ამ ყველა იმპორტიორის სიტყვაზე, ამ ყველა მწარმოებლის, ასე ვთქვათ, რომელიც უგვარებს ლოჯისტიკას, რომ დებს ხელშეკრულებებს, აყალიბებს ვთქვათ შემგროვებლებს. ორგანიზაცია იმიტომ აქვს, რომ აი უბნებში როცა არის გახსნილი, აქ უნდა მივიდნენ ვალდებულება აქვს, რომ თვითონ მიაკითხონ თუ ისინი არ მოხდება. ეს უკვე მათი მართვის მოდელი, რომელსაც წარმოადგენს სამინისტროში, რომელიც მე შეთანხმება მოხდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან ამისი უბრალოდ მაგაშია საქმე, რომ არსებობს პრაქტიკა, რომ სიტყვაზე დიდ ქალაქებში არის რამოდენიმე შეგროვების პუნქტი და მუნიციპალიტეტებში ასეთი უნდა მოაწყონ, მაგას გულისხმობ და ეს ორგანიზაცია, მწარმოებლის გაფართოებული ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, ფინანსური შენატანებით იარსებებს, რომ ეს ყველაფერი დაარეგულიროს და დაალაგოს და ეს შენატანები, რა თქმა უნდა, მოდის იმ იმპორტიორებისგან იქნება თუ მწარმოებლებისგან, ვინც ამ ასე ვთქვათ წრეში იქნებიან მოქცეული. 25-ში რა ხდება? მინდა რომ ამ უახლოეს გეგმაზე ვისაუბროთ, რა ეტაპზე ვართ? კი ბატონო, 25-ში იქნება სწორედ ამ კანონქვემდებარე აქტების უკვე პრეზენტაცია, აი ახლა რასაც ვაპარაკობთ, უფრო დეტალურად ვილაპარაკეთ ამაზე რა და როგორ და შესაბამისად ყველა ასე ვთქვათ ვიწვევთ ამასთან დაკავშირებით, ვისაც სურვილი ექნება რა თქმა უნდა, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ის, რომ მხოლოდ 25-ში იქნება, ეს ფაქტიურად მთელი წლის განმავლობაში იქნება ეს კომუნიკაცია ყველა ამ ნაკადებთან, თუ ნებისმიერ დაინტერესებულ პირთან და რაც თავარია, რომ აქ ამ შემთხვევაში ეს მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ევროკავშირის ქვეყნებში, რაც უკვე დამკვიდრებული პრაქტიკაა და რომელიც ასე ძალიან მოგწონს, რომ ჩავდივართ და დაალაგებულ ქვეყანას უყურებთ და რეციკლირება ხდება ნარჩენების და გადამუშავება ხდება. ასე ვთქვათ, ეს არის სწორედ ის, რომ მას შემდეგ რაც ამის განხორციელება ეფექტიანად დაიწყეს ამ ქვეყნებმა, მას შემდეგ დავლაგდითო თვითონაც ყველანი ამას აღნიშნავენ. ხო, საინტერესო პროცესია და ნახოთ პრინციპში როგორ წარიმართება ჩვენ როგორ დავხვდებით ბიზნესი როგორ დავხვდება. ეს შექმნის უამრავ სამუშაო ადგილსაც ამავდროულად. კი ბატონო და ბიზნესთვის ხარჯს. ბიზნესისთვის გარკვეულ ხარჯს, თუმცა წილობრივად ეს არ იქნება ისეთი, რომ მაგრამ მათ მიერ წარმოებული პროდუქციაზე სწორედ გარემოზე ნაკლები გავლენა არ მოახდინოს, ამ შემთხვევაში ის გასათვალისწინებელია, რომ მათ შეიძლება სრული გაუშვეს აწარმოონ ისეთი პროდუქცია, რომელიც ადვილად გადამუშავებადი იქნება, ან საერთოდ სულაც არ იქნება ისეთი ნარჩენი, რომელიც მეორე პრობლემას გვექნის ყველას. აი შეფუთვაზეც როცა გადამუშავებული ნარჩენიდან ცოტა შორის ჩვენ ვიცნობთ ისეთი ბიზნესებსაც, რომლებიც გადამუშავებული ნარჩენისაგან ქმნიან ბიზნესს. უამრავი ასეთი პროდუქტი. მადლობა ინფორმაციისათვის. ირმა გურგულიანს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა უკვე თბილისს ვწდებით, პრინციპით საქართველოს საუბრობთ ეხლა, მაგრამ ნინი ლონგურაშვილის მოგზაურობიდან გვაქვს კიდევ ერთი სიუჟეტი თქვენთვის შემორჩენილი. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ წყალტუბოს სანატორიუმები დაიცალა და ის უფუნქციოდ არის უმეტეს შემთხვევაში დარჩენილი. ქალაქი, რომელიც ტურისტების ერთ-ერთ საყვარელ ადგილს წარმოადგენდა, დღეს მიტოვებული შენობებით იქცევს ყურადღებას. სწორედ ნინი ლონგურაშვილმა წყალტუბოს სულ სხვა თემებზე სტუმრობისას მოახერხა და შენობების ის სილამაზე და მისტიკა, რომელიც იქ დახვდა, ერთ სიუჟეტში მოაქცია. გადავწყვეტეთ, რომ თქვენც გაგიზიაროთ და გაჩვენებთ დღეს წყალტუბოს, რომელიც ყოველ წელს განახლების მოლოდინშია. ქალაქი ამფითეატრის ფორმით 75,000-მდე მოსახლით და 25,000-მდე ჰექტარი ტყით.
ეს წყალტუბოა. კიდევ ერთხელ აღმოსაჩენი, რომელსაც წარსული დიდების გარდა ღირსეული მომავალი სჭირდება. მსოფლიო ბანკმა წლების წინ წყალტუბოს განვითარებისთვის 65 მილიონამდე ინვესტიცია ჩადო. ეს არ იყო საკმარისი, მაგრამ ქალაქმა თვალებში მაინც გამოიხედა. ფინანსებია საჭირო, რადგან ქალაქი, რომელსაც გასულ საუკუნეში სპეციფიკური მიზნები ჰქონდა, დღეს უმოქმედოა. 19 სანატორიუმიდან დღეს მხოლოდ 4 ფუნქციონირებს. გამარჯობა, მე ვარ ნინი ლონგურაშვილი, მოხიბლული, ხავს მოდებული ქალაქით. პანსიონატი სავანე, კურორტის პოლიკლინიკა, პანსიონატი. ნუ ასე ეძახდნენ. 1975 წლის 1 მაისს გაიხსნა და 150 საწოლზე იყო გათვლილი. ხავსი, მტვერი, ბზარი. დეტალები, რომლითაც აქ სანატორიუმები ერთიანდებიან და აქ ყოველთვის იგრძნობა წარსულის ნოსტალგია და აქ იგრძნობა, რომ ცხოვრობდნენ. საკურორტო ცხოვრება აქ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დასრულდა და დაიცალა სანატორიუმებიც. იქამდე, სანამ დევნილებმა მიტოვებული შენობები საკუთარ სახლებად არ აქციეს. მე ვარ ნინა ხეცურიანი, ტოლვილი გაგრიდან. 80 წლის ნინასთვის სანატორიუმი აია უკვე 25 წელია მის მუდმივ საცხოვრებლად იქცა. ამბობს, რომ დევნილების ნახევარი სხვაგან გადავიდა, ზოგს ბინა მისცეს, ზოგს არა. ასე დაიცალა საცხოვრებელი ფართის ნაწილი და დარჩენილები შეძლების დაგვარად გაფართოვდნენ. ენატრებად გაგრა და სანატორიუმის კედლებში ცხოვრებას სოხუმის მზიან დღეებზე ფიქრით იხალისებენ. 92 წლიდან როგორც გადმოგვყარეს ის პირველ ბოლო ეს საზღვარიდან ეს 27 წელია მგონი, რა ვიცი, 28 წელი მიდის. ახალი აშენებული იყო 8 წელი წინ. ახლა ცოტა დაგჭირთ და ბევრი არა ვარ. მიიღეს ბინები, ზოგი თბილისში წავიდა, ზოგი ქუთაისშია. ასეთია დღევანდელი წყალტუბო, წარსულის ნოსტალგიით მიტოვებული შენობებით და ამოუხსნელი ხებით. წყალტუბოდან კი ქუთაისში კარი ისევ უპერავს. საქართველოში სამონადირეო ტურიზმის მიმართ დაინტერესება დიდია, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში შესაბამისი კანონმდებლობა და ინფრასტრუქტურა არ არსებობს, მათ ვერაფერს თავაზობს. სწორედ კანონმდებლობის აუცილებლობაზე საუბრობენ მონადირეები და ტურიზმის სპეციალისტებიც. პრობლემა ასევე არარსებული ინფრასტრუქტურა და ისიც, რომ არ არსებობს კონკრეტული სტატისტიკური მონაცემები, თუ რამდენი ტურისტი შემოდის სამონადირეო დანიშნულებით. თემაზე ვცლად ახლა მარიამ ადამია უკვე სტუმართან ერთად ისაუბრებს, მოგესალმებით. მშვიდობის, აინო ვიდრე სტუმართან ერთად გავაგრძობ თემაზე საუბარს, მანამდე გეტყვით, რომ საქართველოში სამონადირეო ტურიზმის განვითარებასთან დაკავშირებით მსჯელობა დაახლოებით 1 თვის წინ პარლამენტშიც გაიმართა, როგორც პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის პირველმა მოადგილემ ზაზა ხუციშვილმა განაცხადა, ქვეყანაში სამონადირეო ტურიზმი უნდა განვითარდეს და ამ მიმართულებით ბევრი ტურისტის მოზიდვა უნდა მოხდეს. არის თუ არა ჩართული სახელმწიფო სამონადირეო ტურიზმის განვითარებაში, შეუძლია თუ არა ამ მიმართულებას ეკონომიკისთვის შემოსავლის კარგი წყარო გახდეს და როგორ გადავჭრათ არსებული პრობლემები. ზაზა ხუციშვილი პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე უპასუხებს დღეს ჩვენს კითხვებს. დილამშვიდობის ბატონ ზაზა, მადლობა დილიდან ჩვენთან ერთად. როგორ ფიქრობთ, სამონადირეო ტურიზმს ქვეყანას შეუძლია თუ არა ქვეყანას დიდი ინვესტიციები რომ მოუტანოს? დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ნადირობის თემა ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქისთვის მიუღებელია. როდესაც მე არჩეული ვიყავი პირველ მოადგილედ გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის, ძალიან დიდი აგრესია გამოიწვია, რომ შეიძლება თუ არა მონადირე იყოს გარემოს დამცველი. მე ხარ გარემო და ამ მიმართულებით ბიომრავალფეროვნება ნადირობა არის მხოლოდ ერთი საკითხი და იქ არის უამრავი თემა, ხო, ეს არ შეიძლება ამ საკითხის შეხედა. რაც შეეხება ნადირობას, მინდა გითხრათ პირველ რიგში, რომ ადამიანმა თავისთვის მტრულ გარემოში სწორედ ნადირობით და შეგროვებით გადაირჩინა თავი და ეს არის მისი პირველი პროფესია, რომელიც გენეტიკაში და არსში მამაკაცის დევს. ნადირობა ნებადართულია მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, არც ერთი ჩვენი ესეთი წამყვანი რელიგია, რომელიც პრაქტიკულად უდიდეს ნაწილს მოიცავს მოსახლეობის, არც ქრისტიანობა, არც ისლამი ხორცის ჭამას მით უმეტეს არ გრძალავს. ამიტომ ნადირობას
თან ბრძოლა არ მიმაჩნია, სწორად პირიქით უნდა იყოს ეს ყველაფერი კანონმდებლობის და აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ ისე დარეგულირებული, რომ მუშაობდეს როგორც მუშაობს ევროპის წამყვან ამერიკაში და ევროპის წამყვან ქვეყნებში. მონადირეები იყვნენ ფოლკნერი, ჰემინგუეი, რევაზ ლაღიძე და ასე შემდეგ. ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დარგთან ბრძოლა არ არის სწორი არის ამ დარგის მოწესრიგება. თავი პრობლემა რა უნდა გავაკეთოთ დღეს არც თვითგადარჩენისთვის არის მაინც ნადირობა აუცილებელი, რომ მეტად განვითარებული ვარ და არც იმას ნიშნავს, რომ მონადირე ცუდი ადამიანი შეიძლება იყოს ან რაღაცა განვითარების რაღაც იმებს ვერ ახერხებს, ან ფოლკნერის იქნება ეს მაგალითად თუ სხვა არ აქვს მაგალითად შეგო, მაგრამ რამდენად აუცილებელი არის ზოგადად მაშინ იცით რა, მოდი ჩვენ ვიფიქროთ შედეგზე, ესე იგი ამ დროს ყოველთვის ამბობ, აი, როდესაც მიდიხართ იქ ერთობით და ეს არის თქვენი ჰობი. შედეგი საბოლოო ჯამში არის ის, რომ ეხლა აღდგომა მოდის და უამრავი ბატკანი მომზადდება ქართულ სუფრაზე, ხო? საახალწლოდ უამრავი გოჭი იკვლება. აი, ამიხსნას ვინმე რა მნიშვნელობა აქვს თუკი დარგის, უკაცრავად თუკი სახეობის პოპულაციას არ ემუქრება საფრთხე, ხო? აი, რა მნიშვნელობა შედეგი არის იგივე, რომ ჩვენ ამას მოვიხმართ. ანუ სამონადირო ეხლა მოგიყვანთ ერთ ძალიან კარგი მაგალითს. დიდ ბრიტანეთში ალბათ თქვენ გაქვთ ნანახი, როდესაც ირემს თქვათ ავტოსაგზაო შემთხვევის დროს დააზიანებს სხოლი, გადაყავთ კლინიკაში, ვეტკლინიკაში, ასე ვთქვათ, მოარჩენენ მკურნალობენ და შემდეგ უშვებენ ბუნებაში. დიდ ბრიტანეთში არის 450,000 ირემი და სამონადირო პაკეტი არის 55,000 ყოველ წელიწადს. დიდ ბრიტანეთში არც ერთი მგელი არ არის, ანუ ბუნებრივი მტერი არ აყავს და მთელ პოპულაციის ნამატს რაც არის დაახლოებით ირმისთვის 17-18%, ხო? ამას ნადირობენ მონადირეები, რომლებიც ჩამოდიან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან და ადგილობრივები. ესე იგი, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ როგორი უინტერესო უნდა იყოს მონადირო, რომ ერთი კვირით ჩამოვიდეს ქვეყანაში, არ წავიდეს მუზეუმში, რესტორანში, სასტუმრო ჭირდება, იქ ამუნიცია ჭირდება, ასე შემდეგ. ანუ ყველა ქვეყანაში ეს არის დამატებითი შემოსავლის წყარო, ეს რა თქმა უნდა არ არის ეკონომიკის ძირითადი წამყვანი, ამაზე საუბარიც არ არის. დამატებითი შემოსავლის წყაროზე საუბარი. გარდა ამისა, ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ნადირ ფრინველის ცხოვრების წესი. გადაბერებული მამრი ჩილქოვანის შემთხვევაში ხარი, ხო? ჯოგიდან გაგდებული არის და გამრავლებაში მონაწილეობას არ იღებს და მისი სამონადირეო ღირებულება არის გაცილებით მეტი მონადირისთვის, რომელსაც აინტერესებს სატროფეო ნადირობა. ამიტომ პირველ რიგში, რადგან ვახსენე ირემი, აქვე ვიტყვი, რომ საქართველოში გამორიცხულია ჩვენი პოპულაციის პირობებში ახლა დაშვება ამის, გამორიცხულია და ახლო მომავალშიც გამორიცხულია, იმდენად ცოტა ირემია. პირველი რაც უნდა მოხდეს, ეს არის რა თქმა უნდა იმის ინფორმაციის მიღება თუ რამდენი არის თითოეული სახეობა. ამის შემდეგ გარემოს დაცვის სამინისტროს მეთვალყურეობის ქვეშ და ასე ვთქვათ, ნებართვით დგინდება კვოტები, როგორც მეკითხარით, მაგალითად ინგლისის შემთხვევაში. არც ერთ ქვეყანაში ასე არ უყურებენ, რომ მაგალითად ღორი არის გარეული ღორი უშნო და ირემი ლამაზი და ნადირობა შეიძლება თუ არა. ბატკანიც ძალიან ლამაზია, მაგრამ ძალიან ბევრი ოჯახი მიირთმევს საახალწლოდ კიდევ სააღდგომოდ კიდევ ერთხელ ვახსენე. ანუ პრობლემა არის პოპულაცია, ბევრი და ცოტა. და ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მას შემდეგ რაც იქნება დათვლილი, ხო? გადაბერებული ხარი ჯიხვის ბუნებიდან ამოღება პრობლემას არ წარმოადგენს, თუ კი ეს იქნება კანონის დაცვით და ეს სწორედ შეიძლება იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება და არა ირემი. როდის დაიწყება ეს ქმედითი ნაბიჯები, როდის გადაიქმნება და მაინტერესებს რატომ ვერ ვითარდება აქამდე სამონადირო ტურიზმი, თუ კი ყველა ერთად ხვდებით, რომ არის მოთხოვნა ბაზარზე და ნუ გარკვეული ეკონომიკური სარგებლის მიღება შეგვიძლია. ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის რაც მე ვახსენე დაკავშირებული არის გარკვეულ ფინანსებთან, ის რომ ინფორმაცია კონდეს მთავრობას და ამ შემთხვევაში გარემოს დაცვის სამინისტროს თუ რა რაოდენობა არის, ტენდენცია საით არის კლებისკენ, რეალური სურათი თვალების დახუჭვის გარეშე და სირაქლემის პოზაში ყოფნის გარეშე ვიცოდეთ, ბრაკონიერების ხელით რამდენი ჯიხი გვდება და აქ მენეჯმენტი როგორ შეიძლება იცით აიწყოს, რომ თემს თუ კი ექნება საშუალება იმისა, რომ თვითონაც მიიღოს გარკვეული კვოტა და ტურისტიც მოიზიდოს, მერწმუნეთ, რომ თვითონ თემი მიიღებს მის დაცვაში მონაწილეობას. რადგან იცის, რომ ეს მისთვის ხვალ უნდა იყოს შემოსავლის
საშუალების წყარო. როგორც ადგილობრივი, ალბათ იცით რომ როდესაც სამონადირო ტურიზმის ქვეყნებში, როდესაც ჩადის ტურისტი, ხო, იმას აუცილებლად მიყვება ეგერი, რომელიც მიანიშნებს რომელი ერთეულის ამოღება შეიძლება. ანუ ყველგან არის ეს მოწესრიგებული. აი ამ ყველაფერს ჭირდება დრო და დალაგება. დღეს გარდა ამისა, ერთი სერიოზული პრობლემა რაც არის აქვე. ჩვენ, როდესაც ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დავიწყეთ დამოუკიდებლად არსებობა, მოხდა ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, გაუაზრებელი ნაბიჯი, მათ შორის სამონადირეო მეურნეობის და სასოფლო-სამეურნეო მიწების გადანაწილება და მოხდა ისე, რომ როგორც სასოფლო-სამეურნეო მიწები არის ძალიან სერიოზულად ფრაგმენტირებული და ეს პატარა მიწები ეკონომიკურად არ არის მომგებიანი და რაღაც გამსხვილება ალბათ დროის ამბავია, სამონადირეო მეურნეობებიც, ხო, აი სხვაგან სადაც ეს კანონმდებლობა თავიდანვე დახვეწეს, ხო, რაღაცა მინიმალური ტერიტორია აიღეს ნიშნულად, რომლის ქვევითაც არ შეიძლება სამონადირეო მეურნეობა იყოს მომგებიანი. გესმით? და ამიტომ ესე არის ეს განაწილებული, არის რამდენიმე სამონადირეო მეურნეობა, მაგრამ რეალურად მომგებიანი ხო სამონადირეო მეურნეობა იქ უნდა იყოს დიდი ფართო. კი, ანუ რაოდენობა უნდა იყოს იმდენი. მე მინდა გითხრათ რომ სადაც კერძო მეპატრონი არის შესული, აქ უკვე საკმაოდ კარგი შედეგები არის და მე ვიცი დაახლოებით შედეგები იორზე მაგალითად, სადაც მე კანონის სრული დაცვით პერიოდულად ეხლა იმდენი აღამცალია ვნადირობ, აი გესიამოვნებათ, იმიტომ რომ ტერიტორია, რომელიც პრაქტიკულად გაჩანაგებული იყო, დღეს დურაჯის პოპულაცია არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი საქართველოში. ინფრასტრუქტურულად ამოწყობილია? ინფრასტრუქტურულად სამონადირეო სახლი არის 2 გაკეთებული შესანიშნავად, არის დურაჯის პოპულაცია ისეთი, რომელიც საქართველოს სხვაგან ვერ ნახავთ, არის ხოხბის პოპულაცია, კაკბის პოპულაცია, კუნძულის მანცხარბა და ბუნებრივი არის, სადაც ნადირფრინველი ბევრი არის, იქ მტაცებელიც ასე ვთქვათ, იცევს იქითკენ, სადაც ბუნებრივი საკვები ბატონზე დღეს საერთოდ არ არის დათვლილი თუ რაღაც სურათი მაინც აქვს გარემოსდაცვის სამინისტროს მტაცებელი. იცით რა, სხვადასხვა სახეობის მიხედვით. მინდა გელებზე იყო პრობლემა ერთ-ერთი მახსოვს. გელი არის საქართველოსთვის სერიოზული პრობლემა. მე ამ წუთში გითხარი, დიდ ბრიტანეთში არც ერთი ცალი მგელი არ არის, არც ერთი ერთეული. ნიდერლანდებში, ავსტრიაში, შვეიცარიაში არც ერთი მგელი არ არის. ევროპის ქვეყნებში, საფრანგეთში არის დაახლოებით 60 მგელი, შვედეთში არის 200-მდე მგელი და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 2017 წელს შვედეთში 200 მგლიდან 27-ის ამოღების გადაწყვეტილება მიიღეს ბუნებიდან. საქართველოში 1990 წლისთვის არსებობდა პრემიანული სისტემა, ანუ მოკლულ მგელზე ადამიანებს უხდიდნენ ფულს. 400-მდე მგელს კლავდნენ წელიწადში მონადირეები და 2000-ის ქვევით მაშინდელი გათვლებით ვერ დაწიეს რაოდენობა. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 90-იან წლებში ჩვენ მივიღეთ სურათი, როდესაც დაახლოებით ესეთი პოპულაცია იყო 2000-ზე ცოტა მეტი მგელი და ირმის პოპულაცია ჩამოიყვანეს 100-ის ქვევით. რა თქმა უნდა ბრაკონიერებმა, რა თქმა უნდა ბუნებრივმა პირობებმაც და იმ დროს პრაქტიკულად ორივე ძირითად დაცულ ტერიტორიაში შესული იყო შეერაღებული ფორმირებები, ლაგოდეხშიც და ბორჯომხარაგაულშიც და ნუ საშინელი ზიანი მივაყენეთ ჩვენ ქვეყანას სამწუხაროდ 90-იან წლებში ძალიან ბევრი მიმართულებით. მოკლედ ეს ირმის ბუნებრივი რაოდენობა დღესდღეობით მაინც 1000-ის ქვევით რჩება, შეიძლება იყოს 600-700 ერთეული დაახლოებით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამაზე ხელის აწევა არის დღეს გამორიცხული და აქ ამ მიმართულებით და ისედაც მინდა გითხრათ, რომ გამომდინარე ამ სახეობის ევროპაში უდიდესი პოპულაციისა ინტერესიც ნაკლები იქნება. ანუ ეს არ არის ევროპელებისთვის თემა. ევროპელებისთვის თემა არის კავკასიონი, რა თქმა უნდა და ჯიხვი, რომელიც არის ენდემური სახეობა, რომელსაც სხვაგან ვერ ნახავენ. და რამდენად ვუწევთ კონკურენციას აი ევროპის მაგალითად წამყვანებს ამ მიმართულებით, რომლებიც არიან განვითარებული, საქართველოს რატომ არის მიმზიდველი მათთვის? იცით რა, ამ წუთში გითხარით, რომ ტიპიური ტყე მათთვის არ არის საინტერესო. კავკასიონი უკვე არის თემა. ხო, ანუ მონადირეებს ჯერ ესეთი მინდა გითხრათ, რომ ეს არის საკმაოდ მდიდარი სეგმენტი. მონადირეების ყველა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში ნადირობა არის ძვირად ღირებული, ასე ვთქვათ, სახეობა. კავკასიონი არის უკვე თემა. ანუ ადამიანი ახლა შეიძლება ჩავიდეს ერთ ქვეყანაში სამჯერ და უკვე გაფართოება უნდა თავის არეალს. მეორე სახეობა, რომელიც კავკასიონისთვის არის ენდემური, კავკასიური ჯიხვი. ორი სახეობა არის აქ. ანუ იმას სხვაგან ვერ მოინადირებს სხვა ქვეყანაში. უნებრივი არის, მისი ინტერესი არის აქეთ. მაგალითად გეტყვით, რომ უმცირესი რაოდენობა არის ჩინეთში ცისფერი ცხარი ქვია. აი თითზე ჩამოსათვლელი რაოდენობა არის. მიუხედავად ამისა, რომ ძალიან ცოტა არის, $35,000 იყიდება ლიცენზიები, ოღონდ არის შეზღუდული წელიწადში 2-3 ერთეული. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ სწორი მენეჯმენტის პირობებში ეს არ არის ჩვენი ხვალინდელი დღე, მაგრამ ზეგ აუცილებლად, აი დაახლოებით ახლა მე მიჭირს ზუსტი კითხვა, მაგრამ ეს მიმართულება უნდა
იყოს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ტურისტისთვის ჩვენი ღვინო, ჩვენი მუზეუმი, ჩვენი სხვადასხვა გასართობი არეალი და ეს არის მიმზიდველი და მათთვის რა თქმა უნდა იქნება ყველა მიმართულება საინტერესო და ამისი ჩვეულებრივი სტატისტიკა არსებობს და გვაქვს ძალიან ნათელი მაგალითი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისა, ბულგარეთი იქნება ეს უნგრეთი განსაკუთრებით ჩეხეთი, სადაც აი სისტემის ცვლილების შემდეგ სამონადირო მეურნეობები განვითარდა და უამრავ ტურისტს მოიზიდავს და თქვენ რომ ნახოთ რეგიონების მიხედვით მათი ეკონომიკური სარგებელი ეს არის ძალიან პროგნოზირებადი და დათვლადი თემა. ამიტომ რა თქმა უნდა გარემოს დაცვა არის უმნიშვნელოვანესი, ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება არის უმნიშვნელოვანესი. ამ სისტემის განვითარება უნდა იყოს სწორედ ეგეც, ანუ ამ სისტემის განვითარების არსიც ეგ არის, რომ პირიქით ამ ბრაკონიერობას ჩვენ თუ ბრაკონიერს მოვაშორებთ ბუნებას, მათ შორის იმათ, ვინც საშინელი მეთოდით თევზაობენ ელექტროაპარატებით, მე გარწმუნებთ, რომ გაშოლტვით კალმახზე ნადირობა, თევზაობა უკაცრავად იქნება ერთ-ერთი წამყვანი მიმართულება მომავალში და თუ კი ელექტროაპარატებით და ანუ ბრაკონიერული მეთოდებით ჩაიკეტება როგორც ნადირობა, ასევე თევზაობა, გარწმუნებთ, რომ პოპულაცია იზრდება. ანუ ვადასტურებ იმას, რომ მონადირეები, ვინც ნადირობს კანონის დარღვევით, არის ბუნების მტერი და პოპულაციას აყენებს სერიოზულ ზარალს. მაგრამ კანონის ფარგლებში ნადირობა, ამ წუთში გითხარით, მსოფლიოს ყველა ქვეყნის მაგალითი გერმანიის, საფრანგეთის, სადაც ნადირობენ კანონის ფარგლებში და პოპულაცია არათუ იკლებს, არამედ პირიქით იმატებს. და ერთიც მინდა დავამატო, რომ როდესაც ბუნებრივი მტერი არ არის, თუ კი დიდ ბრიტანეთში არ ენადირებენ, ხო? პოპულაციამ შეიძლება საერთოდ მწვანე საფარი მოსპოს 20 წლის შემდეგ დაახლოებით, იმიტომ რომ იმის რაღაცა დასაც გარკვეული ასე ვთქვათ შეფერხება უნდა დაუწესოს ადამიანმა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მოგწონს ახლა დიდი ირემი, მაგრამ რეალურად ჩვენ რომ ნახოთ, ხო? როდესაც მას ბალახოვანი საკვები ესწრება, უკვე ხის ძირებში მიდის და პრაქტიკულად დღეს უდიდეს ზიანს მიაყენებს არამართული პოპულაცია. ესეც უნდა ვიცოდეთ აუცილებლად უნდა განსაზღვრონ და შემდეგ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ზაზა ხუციშვილი პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე იყო ჩვენთან სტუმარი და საუბრობდით სამონადირეო ტურიზმზე, რომელზეც საქართველოში ძალიან დიდი მოხდოვნაა ტურისტების მხრიდან, თუმცა მას სჭირდება განვითარება, კერძო და საჯარო სექტორის ჩართულობა და ინფრასტრუქტურული განვითარება. მადლობა მარიამ, შენ და ჩვენ სტუმარს საუბრისათვის. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ ტურიზმზე გავაგრძელებთ საუბარს უკვე მაია სიდამონიძესთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
საქმიანი დილის ბოლო ბლოკში მაიასი და მოინწე გვერდება დაპირების სტუმრებთან ერთად და შევაჯამებთ საქართველოს ბიზნეს ტურიზმის ასოციაციის და მისი უცხოელი პარტნიორების ეგიდით ქვეყანაში გამართულ გამოფენას, რომელიც საქმიანი ტურიზმის ინდუსტრიაში ყველაზე მსხვილი რეგიონალური B2B გამოფენა იყო. მაიასი და მოინწე პროტროლო ჯორჯიას მმართველი პარტნიორი დღეს ამირან ივანიძეს, საქართველოს ბიზნეს ტურიზმის ასოციაციის დამფუძნებელს და პრეზიდენტს და ირმა კოტუას, საქართველოს ბიზნეს ტურიზმის ასოციაციის დამფუძნებელს და დირექტორთა საბჭოს წევრს მასპინძლობს. Პაიკო, მოგესალმებით და მივესალმებით შესწავლებს. მოგესალმებით, დილამშვიდობის დიდი მადლობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასოციაცია შეემატა ტურიზმის ინდუსტრიას, ვფიქრობ და მოდით სანამ IMG შოუზე გადავალთ პირდაპირ ვისაუბროთ ჯერ რას წარმოადგენს დღეს საქართველოში საქმიანი ტურიზმის ასოციაცია და რა გეგმები აქვს. ქალბატონო ირმა, თქვენი დავიწყოთ. დილამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. საქმიანი ტურიზმის ასოციაცია ეს არის პლატფორმა, რომელიც შეიქმნა იმისთვის, რომ არსებობდეს ინდუსტრიაში არსებობდეს პლატფორმა, სადაც ყველა მეტნაკლებად დაინტერესებული პირი ან კომპანია ან წარმომადგენელი, ვისაც აქვს შეხება საქმიან ტურიზმთან, მათ შეეძლოთ შეხვედრა, განხილვა გარკვეული არსებული პრობლემების და შესაბამისად სხვადასხვა ღონისძიების ორგანიზება. იქნება ეს საგანმანათლებლო ღონისძიებები თუ ზოგადად იმ ტიპის ღონისძიებები, რომლებიც ქვეყნის ცნობადობას ამ ინდუსტრიაში ამაღლებენ. ამიან თქვენ ადრე მუშაობთ საკონვენციო ბიუროში. რამდენად ასე ვთქვათ ერთობლივი სამოქმედო თუ გაქვთ ამჯერად საჯარო სექტორთან საქმიანი ტურიზმის ორგანიზაციას? არა, წელიწად ასოციაცია შეიქმნა როგორც დამხმარე თქვათ ორგანო, რომელიც ხელშეუწყობს საკონვენციო ბიუროს და ასევე თანამშრომლებს როგორც ტურიზმის ადმინისტრაციასთან, ასევე საკონვენციო ბიუროსთან. კიდევ ერთი თქვათ ფუშინგი იქნება, რომ უფრო პოპულარული გახდეს საქმიანი ტურიზმი საქართველოსთვის და ერთად რომ ჩამოვიყვანოთ უფრო მეტი და უფრო თქვათ მასშტაბური ღონისძიებები საქართველოში. და ეს IMG შოუც ვიცი რომ ერთ-ერთი ამ ასე ვთქვათ დიდი სურათის ნაწილი იყო. მომიყევით რა ასე ვთქვათ როგორი ტიპის გამოფენა არის IMG შოუ, რატომ ჩატარდა საქართველოში უკვე მეორედ და შემდეგ შედეგებზე შეგვიძლია რა. IMG შოუ როგორც ახსენე ჩატარდა მეორედ საქართველოში. ძირითადი მიზანი ამ ზოგადად როგორ მოგიყვეთ რა არის IMG შოუ? IMG შოუ არის საქმიანი ტურიზმის გამოფენა. ეს არის B2B workshop-ები და ასევე საგამანათლებლო სემინარები. ეს ტარდება უკვე მეორედ საქართველოში და ყოველწელს ვცდილობთ რომ სხვა ვთქვათ სასტუმროში ჩატარდეს რომ ჩამოსულმა პროფესიონალურმა მყიდველმა სხვა ისე რქვია დარბაზების პოტენციალი ნახოს და გაეცნოს ზოგადად რა პროდუქტს თავაზობს საქართველოს კონფერენციებისთვის და ევენტებისთვის. მაყურებლის რო უფრო ასე ვთქვათ ხადი გახდეს ვინ არიან ეს მყიდველები პოტენციური? პირველ წელს იყვნენ ძირითადად მაის აგენტოები, ანუ საქმიანი ტურიზმის ტურისტული კომპანიები, ასე რომ მარტივად რო ვთქვათ. წელს უფრო აქცენტი იყო კორპორატიულ მყიდველებზე. ესენი არიან დიდი ორგანიზაციები, როგორც ლორეალი, Sanofi და ასე შემდეგ დიდი კომპანიები, რომელიც ყოველწელს უშვებენ სხვა რეგიონებიდან დიდ ჯგუფებს, ატარებენ ან თქვათ ყოველწლიურ კონგრესს ან პატარა რაღაც product launch-ი ექნებათ და ამ შემდეგ ანუ ძალიან დიდი კომპანიები რომ ჩამოსული ანუ კონდათ შეხვედრები პოტენციალურ პარტნიორებთან და საკმაოდ საინტერესო შედეგები ჩვენი მხრიდან ვინ ესწრებოდა ასე ვთქვათ რომელი სეგმენტი კერძო სექტორის და იყო თუ არა თუნდაც შარშალოდნელთან შედარებით ინტერესი გასწრებდა უფრო მეტი ასე ვთქვათ დამსწრე ჩვენგან ესწრებოდნენ ანუ როგორი მან არიან ეგზიბიტორები სხვადასხვა ქვეყნებიდან საქართველოს გარდა ასევე იყვნენ სომხეთიდან აზერბაიჯანიდან რუსეთიდან ეს იმიტომ შევქმნით ესეთი ის რა ქვია გამოფენა რომ კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი იმას რომ საქართველოს ხდება და არის რეგიონში მაის ჰაბი ხო და კერძო სექტორიდან იყვნენ სასტუმროები ტურისტული კომპანიები და სატრანსპორტო კომპანიები ასევე ჩვენი პარტნიორები იყვნენ ავიახაზები ჩვენი ის რა ქვია Georgian Airways-ი და Erastan ხალხო ირმა როგორ ფიქრობთ რა შედეგები დადო წელს IMG შოუმ და თუ არის მომავალ წელსაც გეგმები ამ კონკრეტულ გამოფენასთან დაკავშირებით
პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ საკმაოდ კმაყოფილი ვართ იმ კავშირით, რაც მივიღეთ უკვე მონაწილეებისგან, როგორც ჩამოსული სტუმრებისგან, ასევე რეგიონალური მონაწილეებისგან, საქართველოდან, სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან. ჩვენ ასევე გვაქვს უკავშირის ფორმა და სადღაც ალბათ ერთი კვირის განმავლობაში კონკრეტული შედეგები გვექნება, თუმცა ჯერჯერობით, ესე ვთქვათ, ზეპირად რაც იყო, საკმაოდ ყველა კმაყოფილი არის ორგანიზების დონით, საკმაოდ კმაყოფილება გამოთქვეს თვითონ ჩამოსული სტუმრების ხარისხით, ბაიერების ხარისხით. ეხლა კი ველოდებით უკვე ესე ვთქვათ რეალიზებულ პროექტებს. თვითონ მინდა თქვა რომ ამ ღონისძიებას ჰქონდა რამდენიმე სახის შედეგი. პირველი იყო ის რომ ეს როგორც ამირანმა აღნიშნა საერთაშორისო კომპანიები რომლებიც ჩამოვიდნენ გაეცნენ არა მხოლოდ თბილის, არამედ ასევე გამოფენის შემდეგ ჩვენ გვქონდა ეგრეთ წოდებული პოსტტურები, საინფორმაციო ტურები რეგიონებში. ეს იყო კახეთი, ყაზბეგი, ბორჯომი და აჭარა. შესაბამისად ამ პროფესიონალურ ბაიერებს ჰქონდათ საშუალება არა მარტო გაცნობოდნენ თბილის და მის შესაძლებლობებს, არამედ ასევე გაეცნოთ სხვადასხვა რეგიონები და შეეფასებინათ მათი პოტენციალი ღონისძიებების ჩატარების კუთხით. მეორე, რასაც აღნიშნავდი, არის ის, რომ თუნდაც თბილისში, როდესაც ეს კომპანიები ცხოვრობდნენ და შემდეგ რეგიონებში, მათ ჰქონდათ საშუალება იმისი, რომ ჩატარებოდათ ჰაუს ტურები, ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ტურები. და ესე ვთქვათ, თვალსაჩინოდ ენახათ ის თუ რა შესაძლებლობები აქვს სასტუმროს, რამდენი ადამიანი შეიძლება განათავსო, რა მასშტაბის ღონისძიება შეიძლება ჩამოიყვანო, ან თუნდაც შეიძლება თუ არა გაერთიანდეს ორი სასტუმრო და ჩატარდეს, ესე ვთქვათ, ღონისძიება ორ სასტუმროში ერთდროულად, რაც საკმაოდ საინტერესო იყო. ასევე ჰქონდათ საშუალება იმის, რომ გაცნობოდნენ პროდუქტებს და შეეფასებინათ ის, რომ საქართველოში შეიძლება საკმაოდ კრეატიული პროდუქტები შეიქმნას. ამ შემთხვევაში გულისხმობ ეგრეთ წოდებულ ინსენტივებს, ან წამახალისებელ სქემებს, რომლებსაც ასევე გარდა კონფერენციებისა, ასევე საკმაოდ ხშირად ატარებენ საერთაშორისო კომპანიები. მესამე და მე ვფიქრობ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი, ეს არის ის, რომ თვითონ ადგილობრივ კომპანიებს რეგიონალურად მიეცათ იმის საშუალება, რომ შეხვედროდნენ ერთმანეთს, რადგან ჩვენ გვქონდა ასევე საკმაოდ ბევრი networking ღონისძიება, როგორც არის გალავახშამი, ლანჩები, coffee break-ები და ამ ღონისძიებების დროს ისინი ხვდებოდნენ ერთმანეთს, ესაუბრებოდნენ, რაღაც იდეებს უზიარებდნენ ერთმანეთს, ანუ ხდებოდა რაღაც გამოცდილების გაზიარება რეგიონალურად, რაც ასევე საკმაოდ პოზიტიური უკავშირი მოგვცა. ბატონო ამირან, თქვენ ახსენეთ, რომ რეალურად ასეთი ტიპის გამოფენები მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. იგეგმება თუ არა მომავალში ჩვენი საკუთარი, ასე ვთქვათ, ეროვნული გამოფენა, თუნდაც არაკავკასიის მასშტაბით, არამედ როგორც საქართველოს ჰაბი ამ რეგიონში. კი, რა თქმა უნდა, მაგაზეც მუშაობთ და გეგმაში არის ერთ-ერთი პროექტი, რომ ჩავატაროთ კიდევ ერთი ესეთი გამოფენა, ოღონდ უფრო კონცენტრირებული იქნება საქართველოზე და ქართული კომპანიები მიიღებენ მონაწილეობას და უფრო დივერსიფიკაცია რომ მოხდეს პროფესიონალ ბაიერების ჩამოყვანაზე. და არსებობს თუ არა რაიმე გეგმა უფრო დასავლურ ქვეყნებზე რომ მოხდეს აქცენტი ამჯერად მომავალში? კი, აუცილებლად. ანუ ჩვენ მაგაზე მუშაობთ, ვიცით რომ ეს არ მოხდება, ანუ თქოთ, ახლო მომავალში, იმიტომ რომ მაგაზე ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს, ყველას თელ ქვეყანას ერთად და კერძო სექტორი იქნება და საჯაროც ძალიან ბევრი ისინი გვაქვს, რა ქვია, თქოთ, იგივე რეფორმები უნდა მივიღოთ ახალი, რომ რაღაც წინწავის სტანდარტები აუწიოთ და რა თქმა უნდა, ერთად ვიმუშავებთ, რომ ეგ დივერსიფიკაცია მოხდეს აუცილებლად. ახსენეთ გამოწვევები და საჭირო რეფორმები. გაქვთ მჭიდრო კავშირი კერძო სექტორის წარმომადგენლებთან და აბსოლუტურად ყველა დაინტერესებულ პირთან ამ ინდუსტრიაში. რა არის ის ძირითადი და მნიშვნელოვანი საკითხები, რაც ფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში კარგი იქნებოდა, რომ გადაწყდეს ქვეყანაში, რომ უფრო მეტად გამართლდეს ეს მიმართულება? ანუ ამას ძალიან ხშირად ვახსენებთ ჩვენ უკვე რომ სერვისის დონე არის გასაწევრი, პროდუქტის დივერსიფიკაციაც უნდა მოხდეს და უკვე უნდა დავიწყოთ მაღალი კლასის პროდუქტების შეთავაზება და პაკეტების. ასე ბევრი, თქვათ, არის რაღაც პრობლემები, რაც უნდა მოგვარდეს უკვე რეფორმების დონეზე. აი ახსენე შენ, თქვათ, ევროპის ქვეყნები. ხო და მანდ არის ესეთი პუნქტი, თითქმის ყველა
ყველა ძირითად კომპანიას როცა უშვებენ უცხოეთ ჯგუფებს ითხოვენ liability insurance რაც სამწუხაროდ დღესდღეობით ბევრ კომპანიას საქართველოში არ აქვს. რას ნიშნავს liability insurance მაყურებლის უფროს რო გახდეს? ეს არის ერთ-ერთი დაზღვევის ფორმა, ვთქვათ, როცა რაღაც ღონისძიება ტარდება და ვთქვათ უნდა დაიპოვოთ რაღაც დაშავდეს რომ იყვნენ დაზღვეული მაგაში. ხო და ეს უნდა მოხდეს, ანუ კერძო სექტორის დონეზეც უნდა მოხდეს ეს ვთქვათ პროდუქტის შეტანა სადაზღვევო კომპანიების თვითონ სახელმწიფოს უნდა ეს სახელმწიფოს მხრიდან ვალდებულება თქვენს თუ უფრო შეიძლება რომ ასოციაციამ დააწესოს ეს ვალდებულება თავიანთ წევრებისთვის. როგორ არის? ცით მსოფლიო პრაქტიკა ანახებს, რომ რიგ ქვეყნებში, განსაკუთრებით დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, ეს არის სავალდებულო პრაქტიკა. კომპანია, რომელიც აცხადებს, რომ ის მას ურთიერთობა აქვს რაღაც კუთხით საერთაშორისო მოგზაურებთან, საერთაშორისო ტურისტებთან, მათ აუცილებლად უნდა ქონდეს ამ ტიპის დაზღვევა. ასევე გავაგრძელებ, ეს დაზღვევა არ ეხება მხოლოდ ჯანმრთელობის დაზღვევას. ეს დაზღვევა ეხება ნებისმიერი უბედური შემთხვევა, რადგან სატრანსპორტო კომპანიები მეტნაკლებად ამ დაზღვევას აკეთებენ, მაგრამ ეს არის თქვათ აი როგორი შემთხვევით, აი მე მივდივარ ქუჩაში და თავზე რაღაც დამეცა, ხო? აი ამ შემთხვევაში ვინ არის პასუხისმგებელი? ზუსტად აი ამ მომენტში უკვე ირთვება აი ზუსტად ეს liability insurance, რომელიც ამ შემთხვევაში უსაფრთხოებს ან შემდეგ ესე ვთქვათ ეტაპებს, იმის რომ ადამიანის კურნალობა ჩაუტარდეს, რაღაც საჭირო ზომები იქნას მიღებული, აი ყველაფერი ამას უზრუნველყოფს. თვითონ საქართველოში ამას ვერ დაავალდებულებს ასოციაცია, რა თქმა უნდა, ვერაფერს უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ დღესდღეობით ცნობადობაც საკმაოდ დაბალი, ანუ იმ 700 თუ 800 ტურისტული კომპანიიდან, რომელიც რეგისტრირებულია დღესდღეობით საქართველოში, მე მინდა აღნიშნო, რომ ალბათ დაახლოებით 10%-მა იცის მხოლოდ ამ არც კი ალბათ ამ დაზღვევის შესახებ და სხვა, ესე ვთქვათ, სტანდარტების შესახებ, რომლებიც მიღებულია საერთაშორისო ბაზარზე. შესაბამისად, ჩვენი ასოციაციის მიზანი ზუსტად არის ეს, რომ ის სტანდარტები, რომლებიც მიღებულია მსოფლიოში, დავნერგოთ ჩვენს ქვეყანაშიც იმისთვის, რომ მაღალხარისხიანი პასუხისთვის მე წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, ჭირდება ამ მიმართულებას უფრო მეტი ცვლილებები და წინსვლა და მე გემშვიდობებით უკვე შემდეგ სამშაბათს. მადლობა მაიკოს და მისტუმრებს საინტერესო საუბრისათვის. მადლობა ჩვენს მაყურებლებს, რომ ბოლო 3 საათის განმავლობაში ჩვენ სტუმრებთან ერთად საქმე დილა საქმიანი დაიწყათ. ჩვენ გემშვიდობებით ხვალ დილის 8 საათამდე და პირველზე შეხვდებით ისე ტრადიციულად და რა თქმა უნდა საქმის კურსის ეთერები არ უნდა გამოტოვოთ დღის განმავლობაში, რომელზეც ბექაპ რაციკაძე წარუწყობა. ბედნიერ დღეს გისურვებთ.